დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით და მშვიდობიან დღეს გისურვებთ განთიადის პირდაპირი ეთერით საშუალებით რუსუდან გეჯაძე და გიორგი მერებაშვილი ვიმუშავებთ მომდევნო საათნახევრის განმავლობაში პირდაპირ ეთერში. ვიდრე გადაცემის ანონსს გაგაცნობდეთ, მთელი საქართველოს შეძრა გუშინ დიდ ღომში მომხდარმა ტრაგიკულმა შემთხვევამ. ჩვენი ტელევიზია ბუნებრივია ეხმიანება ამ შემთხვევას და უსამძიმრებთ დაღუპულთა ოჯახის წევრებს და ახლობლებს, დაშავებულ ადამიანებს კი მალე გამოჯანმრთელებას უსურვებთ, როგორც იცით. 17 იანვარი გლოვისდეთ გამოცხადდა. ყველა ადმინისტრაციულ შენობასა და საქართველოში არსებულ ყველა ადმინისტრაციულ შენობასა და საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობის შენობებზე სახელმწიფო დროშა დღეს დაეშვება. ტრადიციულად საეკლესიო კალენდარს შემოგთავაზებთ გადაცემის დასაწყისში და შემდეგ გაგაცნობთ იმ სტუმართა სიას, რომლებიც დღეს იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. დღეს საქართველოს სამუნიციპალო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია აღნიშნავს 70 მოციქულის კრებას და ასევე მოიხსენიებს ღირს ევაგრეს შიომღვიმელის მოწაფეს, ასევე ღირს ელია დიაკონს იოანე ზედაზნელის მოწაფეს და ღირს თეოქტისტეს ჩვენ წმინდანების შემწეობასთან მფარველობას გისურვებთ. და შეგვიძლია რომ გადავიდეთ გადაცემის ანონსზე. თქვენთან შესახვედრად ემზადებოდა რამდენიმე წუთში უკვე სტუდიაში შემოგზანდება დეკანოზი არჩილ ხაჩიძე, რომელიც გახლავთ კუკიის წმინდანოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური. ჩვენ მოწყალების შესახებ გვექნება მასთან ერთად საუბარი. რამდენიმე წუთში შემოგვერთდება ასევე ბატონი ლევან უროტაძე, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ერთ-ერთი პროგრამის ქართული ჩაის მენეჯერი. ჩვენ ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის პროგრამის შესახებ ვისაუბრებთ. გამოიცა რიგით მეოთხე ახალი წიგნი სერიიდან გაკვეთილების შემდეგ საკითხავი, უფრო დაწვრილებით ამ გამოცემის შესახებ სტუდიაში სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. თქვენცა ჯობავა შემოგვიერთდება, რომელიც გახლავთ გამომცემლობა ინტელექტის საერთაშორისო პროექტების პროგრამის ხელმძღვანელი და თამარ გუგეშიძე, მწერალი, ქართული ენის პედაგოგი. და საქართველოს გოლფის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ბესარიონ თედიაშვილი იქნება ასევე ჩვენი დღევანდელი სტუმარი. თუ რა ხდება ქართულ გოლფში და რა წინსვლები აქვს მას, ამაზე უფრო ვრცლად სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ვფიქრობთ, რომ სხვადასხვა საინტერესო თემაზე მოგვიწევს თქვენი ყურადღების შეჩერება, ასე რომ ალბათ გაქვთ იმის მიზეზი, რომ არ გადართოთ სხვა არხზე, დარჩით ჩვენთან ერთად. რამდენიმე წუთში დეკანოზ არჩილ ხაჩიძესთან ერთად დავუბრუნდებით და ვფიქრობთ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა მახარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო, არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი?
მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. წარმატებული მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი, მსოფლიო ჩემპიონი. კითხვი გვეროდეს მეცხოვრებაში. იმდენად მარტო ვარ სცენაზე. ეგეთი მაგარიც არ ვარ, რომ წმენა არ მქონდეს. ეკლესიური აუში ეს შემორჩენილი მოძღვარი მარხულობ აი რომელ საუკუნეში. მანდა მაინც ის რო არ დაეხატა იმ შეფუთვაზე. ისე ვერ გაყიდი. იმას დიდი იდეა რომ სიყვარული ფოძლიერი ეძებორდება არ არსებობს. ყველაფერი ოჯახიდან მოდის, ხო, ესეა და რაღაც უფესვიდან მოდის და განსაკუთრებით ქართველებში ესეა. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში რუბრიკის პირველი სტუმარი შემოგვიერთდა კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. დილამშვიდობისა მამაო. დილამშვიდობისა ძვირფასებო, გაიხარეთ. დილამშვიდობის. ჩვენ დღეს მოწყალების შესახებ უნდა ვისაუბროთ. მოდით ძალიან ისე შორიდან დავიწყოთ. რას ნიშნავს მოწყალება და რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის? ადამიანისთვის, რომელიც გასცემს და არ ადამიანისთვის, რომელიც იღებს. პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს ყველას და თანაგრძნობას უცხადებ ამ თქვენ რაც აღნიშნეთ უკვე გუშინდელ ტრაგედიასთან დაკავშირებით დაღუპულთა ოჯახებს, დაზარალებულთა ოჯახებს და დიდი მადლობა მინდა გამოვხატო მთავრობის ხელისუფლების, ქალაქის ადმინისტრაციის და ექიმების მიმართ, რომლებმაც ძალიან ოპერატიულად მოახერხეს ამ ყველაფრის ასე ვთქვათ, საკუთარი ხელში აღება, ამ ხალხის დაბინავება, ევაკუაცია, კურნალობა და ღმერთმა ინებოს რომ არ დაგჭირვებოდეს ხოლმე, მაგრამ როცა დაგჭირდება ბუნებრივია რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს რაც შეიძლება მეტად მობილიზებულად და რაც შეიძლება მეტად კარგად, რადგანაც ეს არის ცხოვრების წესი, რომ რაც გასაკეთებელია, ის უნდა გაკეთდეს კარგად, ის უნდა გაკეთდეს სწორად. მოწყალებას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, მოწყალება ისეთი რამაა, რომ ყველა არ უწოდებენ მას სათნოებების დედოფალს, წმინდა მამები, ყველაზე აღმატებულ სათნოებად ითვლება, ოღონდ ისიც როგორც სხვები უნდა იყოს გონივრული, უნდა იყოს ზომიერი, უნდა იყოს წინდახედული, რადგანაც მაგალითად ზირაქის სიბრძნეში ისეთ სიტყვებით კი წერია, რომ თუ შენ ვიღაცა ურჯულოს და უწესოს ეხმარებიო, ამის გამო ორმაგად იმას რაც მოეთხოვება, იმაზე ორმაგად და სამმაგად მეტად მოგეთხოვებაო შენ. იმიტომ რომ გააჩნია ვის ეხმარები, გააჩნია ვის უდგახარ გვერდში. ერთობა ეშმაკებსაც აქვთ, მაგრამ თავისთავად მეგობრობა, თავისთავად გამთლიანება არ არის
საბოლოო შედეგი რის გარშემო ვერთიანდებით ქრისტეს გარშემო ვართ თუ რის გარშემო ვართ ამიტომაც ძალიან კარგი ფრაზა არსებობს წმინდა წერილში ახალ აღთქმაში პავლე მოციქული ახსენებს ესეთ სიტყვებს რაც სხვა შორის სახარებებში არ წერია ითვლება რომ სახარებები მაცხოვრის ცხოვრების აღწერაა ხომ და პავლე მოციქული ახსენებს იმ რაღაცას რაც სახარებაში არ არის ქრისტემ თქვაო რომ გამცემი უფრო მეტია ვიდრე მიმღებია აი ეს სახარებაში არსად არ გვხდება და პავლე ამას ამბობს და ესაა კიდევ ერთი დასტური იმისა რომ ეკლესიაში როგორც ზოგიერთს გონია ყველაფერი მხოლოდ ბიბლიაში კი არ წერია არამედ ეკლესიაზე პირადად უამრავ რაღაცას ინახავს რასაც წმინდა გადმოცემა ქვია და რაც ჩვენს საეკლესიო ჩვენს სულიერ ჩვენს ქრისტიანულ სულიწყვეთებასა და ერთობის შინაარსს წარმოადგენს ამიტომაც რა თქმა უნდა გამცემი მეტია ვიდრე მიმღები თუ როგორ არის ეს უკვე ცხოვრებამ თვითონ უნდა გვასწავლოს მაგრამ მთავარია რომ ჩვენ უწმინდესი როგორც ბრძანებს ყოველთვის გქონდეს განწყობა იმისა რომ ადამიანს მხარში დაუდგეთ და ნუ მინიმუმ ადამიანს ხელი არ შეუშალოთ იცით კიდევ ალბათ საინტერესო რაც ამ საკითხს საუბრობ მამარჩილ თუ კი გამღებზე გავაკეთებთ აქცენტს თქვათ აი რა ფორმით უნდა ხდებოდეს ეს ამასაც ხო აქვს ალბათ უდიდესი მნიშვნელობა როგორ გასცემ და რატომ გასცემ იმიტომ რომ რეალურად მას ჭირდება თქვათ დახმარება თუ ეს შეიძლება ქვეცნობიერად იყოს საკუთარი განდიდებისკენ მიმართული და ამიტომ გასცემდეს ადამიანი აი აქ რამდენად არის მნიშვნელოვანი ხოლმე სიფხიზლე გამოიჩინონ ადამიანებმა როცა გასცემენ რაღაცას რა არის იცით იმენად უკიდეგანო არსებაა ჩემო გიორგი ადამიანი რომ გარდა იმ მომენტებისა რაც თქვენ ახსენეთ კიდე სხვების ჩამოთვლა და გაგრძელება შეიძლება რატომ ხდება მოწყალების გაცემა და არის თუ არა ეს მოწყალება სინამდვილეში მოწყალება სულხან საბაურბელიანის არაჩვეულებრივი გავარაკიც ყველას გვახსენდება ორმოში ჩავარდნილ მეფეზე არა რომ დაეხმარა ვიღაცა და მე იმდენჯერში ახსენა რომ რა კარგი გავაკეთე რომ ორმოდან მოგიყვანეო რომ გაიქცა ეს მეფე და ჩახტა უკან ვიზით იმ ორმოში რომ მიშველეთ აქედან მაპარებსო ხო ასე რომ ბიბლიაში წერია ესეთ სიტყვები მოწყალება შენს ხელში გაიოფლოს ძველ აღთქმაში და ეს არის ძალიან თუ არ ვთქვი სოლომონის სიბრნეში წერია რა არის ეს ფრაზა არის ძალიან ბრძნული და ორ ძირითად შინაარსს ატარებს გაიოფლოს ნიშნავს იმას რომ შენი ნაოფლარი უნდა იყოს ანუ მე რომ ვთქვათ მინდა რომ სუდანს რაღაცით დავეხმარო არა გიორგის არ უნდა მოვაცალო ჯიპიდან და ისე არ უნდა და ჩემით თუ რაღაცა შემიძლია სხვის ხარჯზე არ უნდა ვეხმარებოდე თუმცა შეიძლება სხვაც ასე ვთქვათ აღძრა იმისათვის რომ მოდი ამ ადამიანს გვერდში დაუდგეთ ეს უკვე ჩემი მხრიდან გაკეთებული რაღაც თანამონაწილეობა იქნება და მეორეს მხრივ გაიოფლოს ნიშნავს იმას რომ კარგად უნდა დაფიქრდეს თქვა ხელში უნდა გააჩერო მანამ სანამ ადამიანს დაეხმარები ეს რას ნიშნავს არა იმას რომ უნდა დააგვიანო და უკან მიდევნებული ლამპარივით უნდა იყოს რაღაცა მოწყალება არამედ იმას რომ კარგად უნდა დაფიქრდე რაში ჭირდება ადამიანს ეს მოწყალება და იქნება ამის ნაცვლად სხვა რაღაცა ჭირდება ადამიანი იხრჩობა და უნდა არა ახალი პიჯაკი არამედ ერთი ჭიქა წყალი რომელიც მას მოასულიერებს შეიძლება და საერთოდ არ ჭირდება თქვათ იმას რაღაცა სხვა რაღაც გაკეთება ასე რომ ყოველთვის მოწყალება იქნება თუ სხვა რამ იქნება უნდა იყოს რაც შეიძლება მეტად გონივრული რაც შეიძლება მეტად გააზრებული რომ რეალურად რა ჭირდება ადამიანს პირველ რიგში უნდა გავიაზროთ ადამიანის მდგომარეობა მის ადგილზე დავაყენოთ თავი და აი ასე მიიღწევა უკვე ყოველთვის საუკეთესო შედეგი. მამარჩილ ხშირად მოწყალებას ერთ და იგივე შედეგი არ მოაქვს ხოლმე. აი მაგალითად ახლა მე გამახსენდა ერთი ფაქტი. ჩემთან სახლში იყო ერთი ქალბატონი მოსული, რომელსაც მე ჩავთვალე რომ პროდუქტიც უნდა დავხმარებოდი. ნუ რაღაც პროდუქტები გავატანე და ეთყობა ენძიმა. და 1-2 დღის შემდეგ რო ჩავედი დავინახე ეს ჩემი პროდუქტები ქვევით ეყარა ჩასასვლელში სარდაფთან და ისე გული დამწყდა რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში დახმარების სურვილი აღარ მქონდა არავის მიმართ ნუ მე საბედნიეროდ გადავლახე ეს მომენტი მაგრამ აი ესეთი რაღაცებიც ხდება ხოლმე ძალიან ხშირად ხდება და ზუსტად ანალოგიური შემთხვევა თავის დროზე ჩემ ოჯახშიც მოხდა როცა ძალიან დიდი თხოვნით მოვიდა ქალბატონი ეს იყო 90-იანი წლები მახსოვს მე პატარა ვიყავი მაშინ და დედაჩემმა რაც კი რამე შეეძლო აი ყველაფერი მოაგროვა ჩაულაგა თანხით ვერ დაეხმარა რაღაცნაირად მაგრამ აი მახსოვს რომ ძალიან დიდი ჩანთა გაატანა კონსერვები გაატანა რაღაც მარაგი როცა ეს ადამიანი ამბობდა რომ აი ესე უსახკარო ვარ მშიერი ვარ და გაატანა ესეთი დიდი ჩანთა ყველაფრით და როცა
რაღაც რამოდენიმე საათში გავედით კარში, აღმოჩნდა რომ იქ კართან და კარზე იყო მომტრეული ეს ქილები და სხვადასხვა რაღაცეები, ანუ გაუგებარი იყო რატომ მოიქცა ძალიან ესე უკადრისად ეს ადამიანი. ნამდვილად ხდება ხოლმე ესე, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს რომ გლიშიში ცხარი არავის გაუწყვეტია და სწორედ ამიტომ ალბათ მოწყალება ჩვენ ხელში უნდა გაიოფლოს, რაც მე ვახსენე და უნდა დავფიქრდეთ და ადამიანმაც ალბათ თუ გინდა რაღაცა მიიღო, ითხოვდეთ და მოგეცეთ, ამბობს უფალი. კონკრეტულად უნდა თქვა რა გჭირდება, იმიტომ რომ როცა ადამიანი გელაპარაკება ერთზე და საბოლოოდ ჭირდება მეორე, მე მქონდა ერთხელ ესეთი შემთხვევა, როცა რაღაც ნახევარ დღეზე მეტი თან დამყვებოდა ერთი ადამიანი, მართლა თან არც მე არ ვიყოლიე გვერდით, ველაპარაკებოდა რომ ჭირდებოდა იქ რაღაც ოჯახთან შერიგება, ჭირდებოდა იქ რაღაცა მეგობართან რაღაცა სიტუაციის გარკვევა, უამრავ სხვადასხვა საკითხზე მივყევი სადღაც ვიღაცასთან მეგობართან თხოვნით კონსულტაცია გავატარეთ ფსიქოლოგთან, წავყევით სადღაც, ნუ უამრავი რაღაცა გავაკეთეთ, საბოლოოდ რა გაირკვა? რუსთავში წასვლად უნდა და 3 ლარი. ანუ რაღაც ნაწყენი სახით დამშორდა კიდევაც რომ მთელი დღე თურმე მე ვატარე ის აკეთიკით, მაშინ როცა ის მელაპარაკებოდა სულ სხვა რაღაცებზე და საბოლოოდ ნუ გამარტივი ყოფილა ზისფული მომეციოდა, ნუ ჩემთვისაც ის ნახევარი დღე უამრავი საქმე გადავდე. ამიტომაც რა არის იცით, კარგ პასუხს ჭირდება ყოველთვის კარგი კითხვა. ხო, კითხვიდან იწყება ყველაფერი, რა გინდა ადამიანო. ამიტომაც ყოველთვის ცოტა კონკრეტულები უნდა ვიყოთ და აი ხშირად იტყვიან ხოლმე რომ აი ვიღაცას ჩემი არ ესმის. რა არის იცით რომ დაფიქრდეს ადამიანი და ბევრჯერ მიფიქრია და ბევრჯერ მithქვამს კიდევაც ვიღაცებისთვის როგორც მოძღვარს რომ აი შენ თუ გესმის შენ თავისა ჩვენც გაგიგებთ, იმიტომ რომ აი რა გინდა ადამიანო. ხო არიან ადამიანები რა უნდა თვითონ არ იცის. და სამწუხაროდ ეს ყველას გვემართება ხოლმე, ახლა ნუ ვიტყვით ისე რომ ჩვენ მთლიანად ისე ვართ იდეალურებია. ყველას გვემართება ცხოვრების რაღაცა მომენტში, უბრალოდ მთლიანი ტენდენცია, მთლიანი განწყობა როგორია, ესაა გასააზრებელი. ხო, თუ ჩამოყალიბდები ადამიანი რა გინდა, მე უკვე გასაგებია რომ რაღაც ჩვენც აი ეს გდომებია, მოდი აი ამითი მე შემიძლია გამოგადგე, ამითი მე შეგიძლია მხარში დაგიდგე და როცა აი თვითონ რაღაცა ის მამარჯო, აი საინტერესო რამ თქვით წეგან სოლომონის სიბრძნიდან გაიხსენეთ, რომ შენ ხელში გაიოფლოს ის რასაც აძლევო, თუმცა აი საზოგადოებას ხშირად აბნევს ხოლმე ასეთი შემთხვევები, რომ შეიძლება ადამიანი გასცემდეს მოწყალებას, ქველმოქმედებდეს, მაგრამ არსებობდეს გარკვეული ეჭვები, შეკითხვები, თქვათ ამ კონკრეტული ადამიანის მიმართ, თუ რა გზით შეიძლება გქონდეს ამას ეს ფული ნაშოვნი, რომლითაც ის ახლა ქველმოქმედებს და მეტიც შეიძლება მან ტაძრებიც კი ააგოს და ამით შეიქმნას წარმოდგენა ან განწყობა, რაღაცა ერთგვარი ბრჭყალებში გარანტია, რომ ის ამ სიკეთეებით შესაძლებელია ცხონდეს და ის საქმეები გადაფაროს, თქვათ, ამ საქმეებმა, რასაც ახლა აღასრულებს ღვთისთვის და ადამიანებისთვის. აი, აქ რამდენად მოტყუებულ მდგომარეობაში არიან ადამიანები. ვიმეორებ, რომ საზოგადოებაც ხშირად იბნევა ხოლმე, რომ აი ასეთი კაცის განაშენებული ეკლესია ცოტა გაუგებარი ამბავია ხოლმე. რა სიტყვით ამაზე? ნახო, ასეთ კაცზე ან ისეთ კაცზე არ ვიცი როგორ უნდა ვისაუბროთ, ჩემო გიორგი, იმიტომ რომ პირობითად ვამბობ, უამრავი ადამიანი არის, უნდა განვაზოგადოთ, რაზეც ვსაუბრობთ. ერთი ვიცი რომ ჩვენ უფალს არ დაუდგენი ვართ სასოფლების დისპეჩერებად, ვინც ხომდება და ვინ არა. ხო. თუმცა რა თქმა უნდა, უფალმა არ დაგვტოვა ჩვენ გაურკვევლობაში და მოგცა სწავლება, მოგცა რჯული, რომლის თანახმადაც ჩვენ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ შესაფერისნი, ღირსნი ვიყოთ იქ მოხვედრისა. და უფლის სიტყვებიც, რომელსაც შეკრავთ დედამიწაზე შეკრული იქნება ცაში, რა თქმა უნდა, კლასიკური და სწორი გაგებით ეხება, რა თქმა უნდა, სასულიერო იერარქიას, რომელსაც ცოდვათა მიტევების უფლება აქვს, სასულიერო პირებს, მღვდლებს, ეპისკოპოსებს, მაგრამ ამასთანავე ეხება ყველა ქრისტიანს, რა თვალსაზრისით, ანუ რასაც დამართებ შენ თავს აქ, ის გაგიგრძელდება იქვე. როგორადაც ამყოფებ შენ თავს, როგორც დაიმახინჯებ თუ როგორც დაიმშვენებ საკუთარ თავსა და ცხოვრებას, ისეთი იქნება იმ ქვეყნად. ამიტომაც ერთი ესეთი ცნობილი ანეკდოტისა არ იყოს, რომ ძალიან შეძლებული კაცი მოხვდა იქ სამოთხეში და საიქიოში და ეუბნებიან, რომ თქვენ ჯოჯოხეთში უნდა მოხვდეთ და ეს იძახს, რომ მე ვარ ქველმოქმედებებს ვაკეთებდიო, ტაძრებს ვაშენებდიო. არა, ამის თანხასო დაგიბრუნებთო, მაგრამ თქვენ ჯოჯოხეთში.
ხო ანუ რა არის ეს მაპატიოს ყველამ და პირველ რიგში რა თქმა უნდა თქვენ და მაყურებელმა რომელსაც ხუმრობით საუბრობ ესეთ უსერიოზულეს და უნიშნულოვანეს საკითხზე, იმიტომ რომ ესაა რეალურად მთელი ადამიანის ცხოვრება და საზომი ყველაფრისა, რა როგორ კეთდება, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ თავარი ეს არის ადამიანი და ხელით აუგებელი ტაძრისათვის გაეკლა ქრისტე ჯვარზე და ადამიანის ღირსება, ადამიანის პატიოსნება არის ყველაზე უფრო დიდი ფასეულობა, რაც შეიძლება ღვთის წინაშე არსებობდეს. და ეს თავარი საზრუნავიც არის ზუსტად ის, რომ ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ ადამიანების სიმშვიდეს, ადამიანების ნიჭის გამოვლინებას და იმას რომ მათ რაც შეიძლება მეტი კარგი საქმის გაკეთება შეძლონ და მადლიერება ქრისტიანობაში მთავარი სათნოება არის მადლიერება. ამიტომაც ჩვენ როცა მოწყალებაზე ვსაუბრობთ, არც ერთი საქმე არ არსებობს ცალმხრივად, ხო? ერთია რომ აი ადამიანი რუსუდანი დაეხმარა ვიღაცას და მეორეა რომ იმ ადამიანმა გული ატკინა თავისი უმადურობით ამ შემთხვევაში, არა მაგალითი რომელიც მოიყვანა წეღან რუსომ. ამიტომაც აი ეს მომენტი ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ. ქრისტიანობაში მთავარი ცენტრი მთელი ქრისტიანობისა ეს არის მადლიერება. ევქარისტია, სიტყვა ევქარისტიაც ნიშნავს მადლობას, სამადლობელ წვენს, მადლიერებას. ამიტომაც მთელი ქრისტიანობა ტრიალებს ამ სიტყვის გარშემო. იქ სადაც არის მადლიერება, არის ყველაფერი კარგი. იქ სადაც არის უმადურობა, იქ არის უღმერთობა. მამა არჩილ, ბავშვებს უყვართ ხოლმე ძალიან მოწყალების გაცემა. მართალია ალბათ გაუაზრებლად, მაგრამ მაინც მოსწონთ ეს პროცესი, როდესაც ვიღაცას ეხმარებენ. და ხშირად შემხედრია მე მაგალითად შევსწრები ვარ ფაქტს, რომ მშობლები ეკაჩებიან ხოლმე უკან, როგორც ჩანს არ აქვს მშობელს ახლა იმ მომენტში იმდენი თანხაროს ხვას დაეხმაროს. აი, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი ესეთ მდგომარეობაში, როდესაც უნდა რომ შვილი ღირსეულად გაზარდოს, კონდეს მას ეს ნიჭი, რომ ადამიანს დაეხმაროს, მაგრამ ამის შესაძლებლობა ეკონომიურად არ აქვთ. რა არის ისეთ თუ შეიძლება ორ მაგალითს მოვიყვან. ერთი მახსოვს მამა გაბრიელის ცხეთელის ერთი რჩევა, ერთი ქალბატონისადმი, რომელიც აღარ მახსოვს რომელ გამოცემაში იყო დაბეჭდილი. სადაც ეს ქალბატონი ამბობდა, რომ აი მე რაღაცნაირად ვიღაცა მათხოვარს დავეხმარე, მაგრამ ამის გამო შემექმნა ის პრობლემა, რომ გზის ფული მქონდა, უკანასკნელი გზის ფული მივეცი ამ მათხოვარს, მომიწია 2 თუ 3 გაჩერების ფეხით გავლამ, დავაგვიანე სახლში, დავაგვიანე მოსწავლესთან, პედაგოგი იყო როგორც ჩანს ეს ქალბატონი. რამდენი პრობლემა შექმნია? და მოსწავლე დამრჩა ძალიან ნაწყენი, იმიტომ რომ იქ გაკვეთილი, ასე ვთქვათ, გაკვეთილის დრო მოვაკელი და ასე შემდეგ და მამა გაბრიელის პასუხი იყო, როგორც მახსოვს ესეთი, რომ ცნებები ყველას ეხება თავისი დატევნისა მებრ. ანუ უკანასკნელი გაეცი, ეს არის სამონაზვნო დასის, ასე ვთქვათ, მოვალეობა, რომელმაც ყველაფერზე უარი თქვა ამ სოფლიურზე და თავად ეს სამონაზვნო სამოსის სახელი ის ჯვალოს, ანუ იმას უკავშირდება, რასაც ასე ვთქვათ, დანარჩენები არ იყენებენ. და ის რასაც ყველაზე უფრო უკანასკნელს, ასე ვთქვათ, ირგუნებს ადამიანი თავისათვის. ხოლო ვიღაცას, ვისაც აგერ მოსწავლესთან გაქვს მოვალეობა, რომ ბავშვს არ დაუგვიანო, რომელიც შეიძლება შენზე უფრო შორიდან მოვიდა და იმასაც შეიძლება უკანასკნელი გზის ფული გამოატანა თავის მომშობელმა, რომ მასწავლებელთან მისულიყო, რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში პირნათელნი უნდა ვიყოთ საკუთარი მოვალეობის წინაშე. და არსებობს ესეთი განმარტებად სიტყვა გმირობისა ბრიტანიკაში ამ ცნობილ ენციკლოპედიაში, რომ რა არის გმირობა. გმირობა არის საკუთარი მოვალეობის პირნათლად შესრულება. ხო, ამიტომაც ყველამ თავის საკეთებელს პირველ რიგში უნდა მიხედოს, ეს არის ქრისტიანული ცხოვრების წესი, მოდი ესე ვთქვათ. მაგრამ ჩვენივე საკეთებელია ისიც, რომ მივხედოთ გაჭირვებულს და ხალხი არ ვიქნებით. ჩვენ თუ მოხუცს, ინვალიდს, მრავალშვილიანს, მარტოხელას, ობოლს, ქვრივს და ეს შემდეგ არ დავეხმარებით. ჩვენ თვითონ ეს შეიძლება იმაზე მეტად ვიდრე მაჭირდებათ, ჩვენ გვჭირდებოდეს, რომ ადამიანის სახე არ დავკარგოთ და შევინარჩუნოთ. და თუ გვჭება ამის დრო ერთ მაგალითს მოვიყვან, რომელიც თავის დროზე საერთოდ წავიკითხე, აღარ მახსოვს და ძალიან მომეწონა. შეიძლება გამოგონილია, მაგრამ კარგია. გვაინტერესებს. ერთ-ერთ მე მგონი იტალიაში მოხდა, ევროპულ ერთ-ერთ ქვეყანაში, იყო ერთ-ერთი ქართველი მივლინებით და თქვა ესეთი რაღაცა, რომ ჩემი სასტუმროს წინ იყო ესეთი ღია კაფე, გარეთ რომ მაგიდებით გას ხოლმე და ბარიც მოჩანს. და დილით, როცა მე უკვე დილით მუშაობდი და აივანზე ვიჯექი, ვხედავდი რომ მოდიოდა ხალხი და ნუ თავის ყავას რომ დალევდნენ, ტოვებდნენ ზედმეტ თანხას და ამბობდნენ რომ დაიმახსოვრე ეს ბარმენი რაღაცას იწერდა. და ვერ გავიგე რა იყო ეს დაიმახსოვრე და შუა დღის მერე დაიწყო ესეთი გამომეტყველების ხალხმა მოსვლა უსახკაროებმა რაღაც ჩამოძონძილმა ხალხმა და მორიდებით და ესე კარიდან მოკითხვა დამახსოვრებული ყავა ხომ არა გაქვთ.
და კი არის, 2 არის, 3 არის, ანუ რაღაცა ტრადიცია შექმნა ერთმა პატარა კუთხემ, ერთმა პატარა კაფემ, რომლითაც მათ შეძლეს რომ უკვე ეს ნდობა მოეპოვებინათ არა მარტო ამ ხალხისა, ვინც იქ ზედმეტ თანხას ტოვებდა, არამედ იმ ხალხისაც, ვინც მივიდოდა და ნამდვილად მათ კარიდან არ გააძევებდნენ და მათ მიაწვდიდნენ, ასე ვთქვათ, იმ ცხელსასმელს, რომლითაც სხვადასხვა სეზონზე თუ სხვადასხვა დროს შეძლებდნენ რომ დაპურებულიყვნენ. ამიტომაც აი არსებობს ეს ურთიერთნდობა და ურთიერთშეთანხმება, რომლის გარეშე ცხოვრება ძალიან მახინჯდება. ჩვენ ევროპელების გარეთ შეგვიძლია კარგი მაგალითი საუბარი, რომ გონია რომ ყველაფერი საუკეთესო ჩვენ ვიცით. რუსთან ვამთავრებთ და ამიტომ კიდევ ერთ შეკითხვას დავსვამ, შენ ხომ არ გინდოდა შეკითხვის დასმა. კარგი. აი ხშირად დაბნეულობას იწვევს ხოლმე ადამიანებში, ესეც გამიგია, რომ აი ვაი მე ხამე რომ დავეხმარო, აი ძალიან მინდა, მაგრამ ვაი და მიდრეკილია სმისკენ და ისევ დალიოს ვაი და ამ ფულით, რომელსაც მე ახლა მივცემ, ამას შეიძლება ნარკოტიკული საშუალება შეიძინოს და იტყვიან ხოლმე, რომ ნეტა ეს მე სიკეთეთ შემერაცხება თუ ცოდვათ. აი, რამდენად გასაგებად გასაგებია, აბსოლუტურად შეკითხვას, ხო? აი, რა ხდება ამ დროს? საინტერესოა. ალბათ პირველი წეგან ფაქტობრივად უპასუხოდ დავტოვე, ერთი ის რომ როცა ადამიანს ვზრდით მით უმეტეს ბავშვს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ითვისება არ დავაკარგინოთ, რაც მოწყალება, ოღონდ კიდევ ერთხელ უნდა შევაჩვიოთ გონიერებას. და უნდა შევაჩვიოთ იმას, რომ თუ რაღაცა გაეცი, იმას თან აღარ უნდა გამოყვე მე, იმიტომ რომ არის ხოლმე ეს, რომ აუ ნეტა არ მიმეცა, აუ რაღაცა, ანუ წინდახედული უნდა იყოს ადამიანი და გონიერი და მეორე, როცა აი ამაზე ვსაუბრობთ, აქაც ალბათ ღვთის წინაშე გული ჩანს, რა თქმა უნდა, ადამიანისა და ის განწყობა შეიწირება, რომელთაც ადამიანმა ეს რაღაცა გააკეთა. იმიტომ რომ ადამიანი დაეხმარა ადამიანს ადამიანურად. და ჩვენ თუ გვაქვს საშუალება, ჯობია ალბათ დავეხმაროთ, თუმცა თუ კონკრეტულად ვიცით, რომ ეს ყველაფერი ძალიან ცუდად იქნება გამოყენებული, აი ამის ასე ვთქვათ, ესეთი რეცეპტი ძალიან ძნელი შესაქმნელია. ალბათ მაინც თავშეკავება ჯობია. ალბათ ასეთ შემთხვევებში ჯობია თავშეკავება, როცა გარანტირებულად ვიცით, რომ ცუდად იქნება გამოყენებული, თუმცა ისიც არის ხოლმე, რომ გული გწდება. ახლა ვიცით, რომ ბევრი ადამიანი ერთი ჭიქა რო დაელია პახმელიაზე, მართლა ცოცხალი იქნებოდა. და მე ვიცი რამოდენიმე ათეული ესეთი ადამიანი, რომლებიც ცოცხლები აღარ არიან. ამიტომაც ეცოცხლა ადამიანს, ხო? მიწას ამძიმებდა, მაგრამ მეორე ანუ განსაკუთრებით ეს ეხება ნარკოტიკებს, განსაკუთრებით ეს ეხება თამაშს, რომ აქეთ მორალური პასუხისმგებლობაც დგება. მე ღმერთისგან მომეც არსებობს ესეთი სიტყვები იოანე ოქროპირისა, რომ ფლანგველი ქურდზე უარესიაო. რატომ? და ჯერ ქურდობაზე ლაპარაკობს, რა საშინელებაა ეს ხვისი ქონების მითვისება, მაგრამ მე ამბობს იმას, რომ ფლანგველი რითია ქურდზე უარესი. ქურდს არა აქვს, უნდა იშოვოს და იმას ძალიან კარგად მოუფრთხილდება და აღარსა და არავის აღარ გაატანს და ფლანგველს ღმერთისგან მიეცა და რაში ხარჯავს და რაში იყენებს, კაცმა არ იცის. ამიტომაც ჩვენს ძალიან სწორი, ასე ვთქვათ, გეზი უნდა მივცეთ და იქ სადაც ეს დათესილი ناقობს გამოიღებს, იქ უნდა დავთესოთ, არა მერკანტილური მიზნებით, რომ უკან რა დაგვიბრუნდება, არამედ ნამდვილად რა გამოადგება ადამიანს და მისი უწმინდესობის სიტყვებს გავიხსენებთ და ამით დავასრულოთ, რასაც ხშირად იხსენებს ხოლმე აღმოსავლურ სიბრძნეს, რომ გეხმარები იმისათვის, რომ დაეხმარო საკუთარ თავს. ანუ არა იმაზე, რომ იმისთვის, რომ მუდმივად წვეთოვანზე იყო, ასე ვთქვათ, მიერთებული და ვიღაცის დასახმარებელი იყო, არამედ გაგიმართეთ ხელი იმისათვის, რომ დადგე ფეხზე და ხვალ შეიძლება შენ თვითონ გახდე ხვისი დამხმარე. კარგი დასასრულია. მადლობა. საინტერესო იყო. შევახსენოთ რუსთა ტელემაყურებელს, რომ კუკიის წმინდანოს სახელობის ტაძრის გლეხური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე საუბრობდა განთიადის პირდაპირ ეთერში მოწყალების შესახებ. ახლა კი ერთულოვნების ეთერში 9 საათიანი ლოცვის დროა და მალე დაგიბრუნდებით მომდევნო სტუმრით დაგველოდეთ. დროებით. წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი,
იყავ ნება შენი, ვით არცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვიდრე მომდევნო სტუმრებს წარმოგიდგენდეთ, შეგახსენებთ, რომ დღეს აღამოს რვის ნახევარზე ერთსულოვნების ეთერში გადის გადაცემა პასუხობს მოძღვარი, თუ რა თემაზე იქნება დღეს გულგამ გალობლიშვილის მოძღვართან საუბარი, ამას თავად გვეტყვის. დილამშვიდობისა გულგამ. მოგესალმებით. დღეს 17 იანვარს ხუთშაბათს აღამოს რვის ნახევარზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში იქნება გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება ვაკის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე, ხოლო საუბრის თემა იქნება ნათლისღების შესახებ. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2301515 და აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე ლაივ რეჟიმში მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. დიდი მადლობა გუგას. გუგას და მის სტუმარს. ვიდრე სტუმრებთან გადავიდეთ, შენ მინდა კითხო, რამდენად გიყვარდა ხოლმე გაკვეთილების შემდეგ საკითხავი წიგნების კითხვა? იცი რა, გაკვეთილების შემდეგ გარკვეულ ასაკში მიყვარდა და გარკვეულ ასაკში არა, გააჩნია წიგნს პრინციპში. ხო და აი სწორად დღეს რა წიგნზეც უნდა ვისაუბროთ, სავარაუდოდ ის რა ჩემ დროს გამოსულიყო ახსილებ და წავიკითხავდი. კეთილი, გადავიდეთ ჩვენ სტუმრებთან. შემოგვიერთდა გვანცა ჯობავა, რომელიც გახლავთ გამომცემლობა ინტელექტის საერთაშორისო პროგრამების ხელმძღვანელი. და თამარ გეგეშიძე, მწერალი, ქართული ენის პედაგოგი. როგორც ვიცით, გამოიცა რიგით მეორე ახალი წიგნი სერიიდან გაკვეთილების შემდეგ საკითხავი. სულით ჩიტი, ასე ქვია თქვენს წიგნს. მოდით გითხარით, რას ეხება თქვენი რომანი და დაახლოებით რა ასაკზეა გათვლილი? ახლა მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. წიგნი ძალიან ცოტა ხნის წინ დაიბეჭდა, ამიტომ ძალიან მოხარული ვართ, როცა მის შესახებ საუბრის საშუალება გვეძლევა. რაც შეეხება წიგნს, წიგნის დაწერის იდეა გაჩნდა მას შემდეგ, რაც სკოლაში დავიწყე მუშაობა. ეს იყო რამდენიმე წლის წინ. საბავშვო წიგნებზე მანამდეც მუშაობდი, ადაპტაციებზე და სხვადასხვა საკითხებზე, მაგრამ ასე ვთქვათ, როცა სკოლაში მოვხვდი, უკვე ძალიან ღრმა ჩავედი ამ საკითხებში და თავად პროფესია ცხადია ბიძგი მომცა სწორედ ამან თავად პროფესია არის იმდენად მრავალფეროვანი მასწავლებლობას გულისხმობ ამ შემთხვევაში რომ უნებურად ნებითუნებლიეთ ხდები რაღაც გარკვეული პროცესების თვითმხილველი და თანამონაწილე და მე შემდეგ უკვე გიჩნდება სურვილი რომ სხვებსაც გაუზიარო შენი გამოცდილება. ანუ თქვენი მთავარი გმირი ლუკა არის რეალური პერსონაჟი? არა, მე ვერ ვიტყოდი რომ ეს ამ წიგნის პერსონაჟი ასეთ ცოცხალი პროტოტიპები ყავს, თუმცა ყველაფერი რეალობიდან არის აღებული, ხო? თუ კი შეიძლება ითქვას, რომ ჩემი 100 მოსწავლიდან მაგალითად ყველა მოსწავლის რაღაც თვისება, ქცევა, ყველაფერი ცხადია აღებულია. კი, ძალიან რეალურია ყველაფერი, ის გარემო, რომელშიც პერსონაჟები მოქმედებენ, ის სიტუაციები, პერსონაჟები, ყველაფერი და როდესაც უკვე დამკვირვებლის როლში ხარ, ამ შემთხვევაში პედაგოგის თუ მწერლის, უკვე ყველაფერი შეიძლება რომ შთაგონების წყარო გახდეს, თუნდაც თქვათ, რომელიმე მოსწავლის გარეგნობა, რომელი მოსწავლის გვარი, ერთი ფრაზა მისი ნაწერიდან და ასე შემდეგ. კეთილი, კიდევ გვექნება დრო, რომ უფრო ვრცლად ვისაუბროთ ამ წიგნის შინაარსობრივ მხარეზე, მანამდე გვანცა არ დაგვეჩაგროს, ასევე საინტერესო ახალი გამოცემით, ხო, ასევე გვანცა გაკვეთილების შემდეგ საკითხავი. შენ რა მოგცა ბიძგი საინტერესოა და რა შინაარსის არის ეს წიგნი? დიდი მადლობა. პირველ რიგში მე მაინც არ შემიძლია რომ არ გამოვეხმაურო გუშინდელ ამბავს, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველასთვის ძალიან ძიმე იყო და ესე რაღაც ბუნებრივად ვერ გადავხვდა. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ყველა ჩვენი ღამენათევი ვართ. კი, ნამდვილად ასეა, ძალიან ძიმე იყო ყველასთვის და რა ვიცი, ერთადერთი ხარად შეგვიძლია ვთქვათ ის არის, რომ ვუსამძიმლებთ ყველა ოჯახს გარდაცვლილის და ძალიან სამწუხაროა ეს ფაქტი ჩვენთვის.
რაც შეეხება თვითონ აი ამ სერიას, რომელიც გაუმცობა ინტელექტმა დაიწყო, ეს არის გაკვეთილების შემდეგ საკითხავი და თამუნას წიგნი, სწორედ მეორე წიგნი გახლავთ ამ სერიაში, თუმცა ჩვენ დავიწყეთ ყველასთვის ესეთი ძალიან საყვარელი წერლით ასტრიდ ლინდგრენით და აღმოვაჩინეთ ესეთი ძალიან უცნაური წიგნი, რომლის შესახებაც ძალიან ბევრმა არ იცოდა ხა ასტრიდ ლინდგრენზე ბევრი ჩვენგანი გაზრდილია და მის შემოქმედებაზე, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არსებობს ესეთი წიგნი ასტრიდ ლინდგრენის მიმოწერა 11 წლის გოგონასთან, სარა შვარტთან. ძალიან ცნობილი ამბავი იყო, რომ ასტრიდს ძალიან ბევრი ბავშვი წერდა და ის ერთგვარად ახერხებდა იმას, რომ ბევრისთვის პასუხი გაეცა, მაგრამ ეს იყო ერთგვარად ფორმალური პასუხები, თუმცა სარა შვარტის შემთხვევაში ეს ძალიან განსაკუთრებული შემთხვევა იყო, ის შევიდა ერთგვარ მიმოწერაში ამ გოგონასთან, არ ვიცი, რაღაც განსაკუთრებული ალბათ და მისთვის საინტერესო აღმოაჩინა და 11 წლის გოგონასთან წლების განმავლობაში ჰქონდა მიმოწერა და რატომ იყო ეს საინტერესო? საინტერესოა ეს მიმოწერა იქიდან გამომდინარე და ეს წიგნი ზოგადად, რომ აი სწორედ ერთგვარი მასტერკლასიც კი არის უფროსებისთვის, მშობლებისთვის, მასწავლებლებისთვის, როგორ უნდა მივუდგეთ ბავშვებს და როგორ არ უნდა გავაღიზიანოთ ზედმეტი რჩევა დარიგებებით, როგორ უნდა ვუფრთხილდებოდეთ მათ ფსიქიკას და ის რეალობა ვთქვათ, აი რაც გვინდა რომ ერთგვარად ვიყოთ მათი დამრიგებლებიც, ხო? ძალიან ფრთხილად და ფაქიზად როგორ შეიძლება მივაწოდოთ, იმიტომ რომ ამ ასაკის ბავშვის ბუნება ცხადი არის ძალიან რთული და ესეთი კომპლექსური, ასე ვთქვათ. ზოგადად ჩვენ ეს სერია, იმიტომ დავიწყეთ, რომ დღევანდელ გარემოში მიგვაჩნია, რომ ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს, რა თქმა უნდა, სკოლის ასაკის ბავშვებთან დაკავშირებული ბევრი აქტუალური პრობლემა წარმოიშვა და ვფიქრობდით და ზოგადად ჩვენ გაუმცემო ვფიქრობთ, რომ აი ესეთ აქტუალურ და საჭირო პრობლემურ საკითხებს ხშირად უნდა ვეხმიანებოდეთ და ლიტერატურა სწორედაც აქვს ძალიან დიდი ძალა იმის, რომ გავლენა მოახდინოს საზოგადოებაზე, რა თქმა უნდა. ჩვენ დაგვაუწყდა განც აღნიშნა, რომ პროექტის ავტორი კი ბატონო, პროექტის ავტორი ნამდვილად და ეს სწორედ აი როგორც მოგახსენეთ, ეს იყო ჩვენი სურვილი, რომ აი ამ სერიის ფარგლებში მომავალშიც გამოიცემა ზუსტად ისეთი წიგნები, რომელიც იქნება საინტერესო, ასე ვთქვათ, თინეიჯერული ასაკის ბავშვებისთვის, თუმცა ასევე მათი მასწავლებლებისთვის და მშობლებისთვის, იმიტომ რომ ეს ლიტერატურა და ეს წიგნები მათ დაეხმარებათ იმაში, რომ უკეთ გაუგონ თავიანთ მოსწავლეებს და უკეთ გაიგონ ის ასაკობრივი პრობლემები და სირთულეები, რომელიც ამ ბავშვებს აქვთ. აი, ასაკობრივი პრობლემებს და სირთულეებს რაც შეეხება, პრინციპში ორივესთან დავსვამ ამ შეკითხვას. აი, თუ კეთდება აი ამ გამოცემებში აქცენტი მსგავს საკითხებზე, აი ბოლო დროს განსაკუთრებით აქტუალური გახდა და ну პრობლემა თავისთავად მძიმეა, მაგრამ ის რომ ჩვენ ამ პრობლემებზე ვსაუბრობთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ეხება ერთ-ერთ პრობლემას, ჩაგვრას, ბულინგს, ასევე ჩვენ დროსაც იყო ხოლმე უხერხულობა, თუ ჩვენ მოგვიწევდა მაგალითად სხვა სკოლაში გადასვლა, როგორ მიგვიღებდნენ და პირიქითაც, ხო, თუ ვინმე გადმოვიდოდა, როგორ ვუვლიდით, ასე ვთქვათ, როგორ ვაკვირდებოდით და ის შეიძლება და ხშირად ესეთი ბავშვები გამხდარიყვნენ ნებსით უნებლიეთ ჩაგვის მსხვერპლი და ძალიან ბევრ კომპლექსს ბადებდა და სირთულეს წარმოშობდა შემდგომში. აი, არის ასეთ მსგავს საკითხებზე საუბარი, იმიტომ რომ გვანც ამაღნიშნა, რომ ეს წიგნი არა მხოლოდ მოსწავლეებისთვის, მნიშვნელოვანია მშობლებისთვისაც და პედაგოგებისთვისაც. პედაგოგებისთვის მით უფრო რომ ასეთ ასაკში ალბათ ყველაზე დიდ დროს მაინც ბავშვები ატარებდნენ სკოლაში და მათ ფსიქიკას, ხასიათს და ფაქტიურად იყალიბდებიან. განსაზღვრავს ხოლმე შემდგომ აი ფაქტობრივად მთელ ცხოვრებას შეიძლება. ну, ჩემი წიგნის შემთხვევაში ვიტყვი ახლა ცხადია, რომ რა თქმა უნდა, ეს თემები არის სამ წიგნშიც გარკვეული რაოდენობით სხვადასხვა. არის მაგალითად მოზარდის ჩამოყალიბების პროცესი, ნაჩვენები, არის თვით შემეცნების პროცესი, თანატოლებთან ურთიერთობის თემატიკა, ასევე მშობლებთან ურთიერთობა, მშობლებთან, რომლებიც ძალიან დაკავებულები არიან და ძალიან ცოტა დრო აქვთ შვილებისთვის და როგორ აღიქვამენ ამას, მაგალითად მოზარდები, ეს
თქვათ გარდატეხის ასაკის სირთულეები როცა იწყება იმ პერიოდზეა საუბარი, როგორ იქცევიან, როგორ იცვლება მათი ქცევა და ასე შემდეგ. ცხადია ეს ის თემებია, რომლებიც ძალიან აინტერესებთ ბავშვებს და ამიტომაც მაგალითად ბავშვებმა რომელმაც წაიკითხეს, ყველა მითხრა რომ რომელიმე პერსონაჟთან აუცილებლად აიგივებენ საკუთარ თავს და რეალურად როდესაც ამ კუთხით უყურებ წიგნს და შემდგომ მათ პრობლემებს იაზრებ და ამ პრობლემების გადაჭრის გზებზეც ფიქრობ, აქ შეიძლება ითქვას, რომ წიგნი უკვე ასრულებს თავის ფუნქციას, რაღაცას გვასწავლის, ან ინტელექტუალურად გავითარებს, ან ასე შემდეგ. კარგია, როდესაც წიგნი კარგია, საინტერესო საკითხავია, მაგრამ მეორე ფაქტია კიდე, როგორ აპირებთ ამ წიგნის მიტანას მკითხველამდე? როგორია თქვენი სამომავლო გეგმები? ეს წიგნი უნდა მივიდეს ბავშვებამდე, მშობლებამდე და პედაგოგებამდე. რა გზით აპირებთ ამ წიგნების მათამდე მიტანას? რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა მივიდეს, იმიტომ რომ სწორედ მათთვის არის გათვლილი და მათზე ამორგებული. ჩვენთვის ახლა რა არის ამ სერიაში მნიშვნელოვანი და თამუნას შემთხვევა რატო იყო განსაკუთრებული, ანუ ერთგვარად დებიუტანტია, შეიძლება ესეც ითქვას, მაგრამ ძალიან იშვიათია ხოლმე დღევანდელ თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში, როდესაც სწორედ აი ამ სეგმენტზე გათვლილ ლიტერატურას წერენ თანამედროვე ქართველი მწერლები. ანუ ესეთი წიგნი ბევრი არ იწერება. და როგორია ხო ვთქვათ ეს წიგნი? ეს წიგნი არის ისეთი, რომ აი ამ ასაკის მკითხველი, სკოლის მოსწავლე, ასე ვთქვათ, თავად აირჩევს ამ წიგნს და აუცილებლად დიდი ანუ სიამოვნებით წაიკითხავს, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა თავს მოხვეული ლიტერატურა, ეს არის სწორედ ის ლიტერატურა, რომელიც მას დღეს აინტერესებს. ანუ არის ასე ვთქვათ მისთვის შედარებით ადვილად საკითხავიც და არის მისი თანატოლების ცხოვრება, რაც ძალიან საინტერესოა ხოლმე. აი სწორედ მათი თანატოლების მაგალითი აინტერესებს და არა ის, რასაც ჩვენ კარნახობთ. პირიქით, ამ წიგნებში აი სწორედ ეს არის, რომ დახატულია ძალიან რეალურად ამ ბავშვების ცხოვრება. ერთმანეთთან ურთიერთობები ხარაც იყო ხო ძალიან საინტერესო, მშობლებთან ურთიერთობა, მასწავლებლებთან ურთიერთობა, ძალიან ბუნებრივად მოყოლილი, აქ არ არის არაფერი ნაკარნახევი, ასე ვთქვათ, ეს არის უბრალოდ მოყოლილი ამბები და ჩვენ თავად უნდა გადავწყვიტოთ მკითხველებმა, რა მოგწონს, რას ვემხრობით, უნდა დავინახოთ რეალურად რაღაც ჩვენი თავიც მათ ადგილას, ამ პერსონაჟების ადგილას. იგივე ახლა ამ წიგნის შემთხვევაშიც ასტრიდ ლინდგრენის თქვენ ახსენეთ ბულინგის საკითხი და ბევრი სხვა პრობლემა. ხო, ეგ ვთქვათ ერთ-ერთი შემთხვევა არის, როდესაც ეს გოგონა, თინეიჯერი გოგონა იწყებს სიგარეტის მოწევას და წერს ამის შესახებ ასტრიდ ლინდგრენს და როგორი ფრთხილია. რა თქმა უნდა, ხა მას ასტრიდს არ მოსწონს ეს ცუდი ჩვევა, ასე ვთქვათ, ხო, მაგრამ როგორ ფრთხილად უდგება, რომ ამ ბავშვს სინამდვილეში დაანახოს, თვითონ მიხვდეს, რა არის ცუდი ამ ყველაფერში, არა ის, რომ ვთქვათ, გაუბრაზდეს, ეჩხუბოს, არა, დაანახოს, რატომ არის ცუდი. აი ძალიან ფრთხილი და ფაქიზი მიდგომებია და შემდეგი წიგნიც ახლა არის გამოცემასაც ვაპირებთ, ეს ძალიან დიდი ბესტსელერია, შერმან ალექსი, ამერიკელი, ინდოელია და ამ შემთხვევაში აქაც თინეიჯერი ბავშვის ცხოვრება, მაგრამ ის არის ინდოელი, რომელიც შედის ამერიკულ სკოლაში. ნუ ერთგვარად თითქოს შორეულია ჩვენთვის ეს ფაქტი, მაგრამ მეორეს მხრივ, ეს არის ეთნიკური უმცირესობა, როგორც ცდილობს, რომ ერთგვარ უცხო გარემოში თავი დაიმკვიდროს. აი ამ ბავშვის ფსიქოლოგია, როცა ამიტომ ძალიან ესეთი ამ წიგნების წაკითხვის შემდეგ ბევრ რამეს ცოტა სხვა კუთხით დავინახავთ, უფრო მეტად გავუგებთ ამ ადამიანებს და უფრო მეტად დავინახავთ, სად არის ჩვენი შეცდომები. კეთილი, სერია გრძელდება ამ წიგნების საკითხვა. როგორც გავიგეთ, თქვენგან სერია გრძელდება, თუმცა რადგან ესეთი უშუალო შეხება გაქვთ და თამარმაც ბრძანა, რომ სხვა სიღრმეებში ჩავიდა, როცა უშუალოდ მოუწია ასეთი ასაკის ბავშვებთან ურთიერთობა. აი ამბობენ ხოლმე, რომ ჩვენ თანამედროვე სამყაროში ციფრული ტექნოლოგიების ეპოქაში ვცხოვრობთ და ფაქტობრივად დაბადებისთანავე ისინი იმდენად ორგანულად ერგებიან აი ამ ტექნიკურ საშუალებებს, რომ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ერთ-ერთი მიზეზი იმისაა, რომ თანამედროვე ადამიანი და მათ შორის ბავშვი დაშორდა წიგნს არის სწორედ ეს. აი თქვენ უშუალო შეხებაში ხართ მათთან და ეს სამიზნე კატეგორია თქვათ არიან სწორედ აი სეგმენტი ბავშვები და აი რა სიტყვით
რაღაცა საიმედოს გვეტყვით ალბათ, რომ არც ისე საგანგაშო ვითარება. ზუსტად აი ამ წიგნის სათაურითაც ეცადე რომ სწორედ ეს გამომეხატა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ასეთ გარემოში ცხოვრობთ, სადაც ტექნოლოგია ამ დონეზეა განვითარებული, სადაც ბავშვებს უამრავი თავშესაქცევი აქვთ და გარდა იმისა, რომ წიგნი იკითხონ, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ის სიღრმე და ის შინაგანი სამყარო ბავშვში მაინც არ იკარგება და იგივე რჩება ფაქტობრივად, ხო, რაც ჩვენ ვიცოდით და რაც ყველა მიცის. და ეს სათაურიც ამ შემთხვევაში ძალიან სიმბოლურია და სწორედ ამ ბავშვის შინაგან თავისუფლებას და რაღაც ბედნიერებისკენ სწრაფვას გამოხატავს, იმიტომ რომ ყველას აქვს ეს რაღაც შინაგანი განცდები და შესაბამისად ამას ტექნოლოგიური სამყარო მაინც წინ ვერ აღუდგება, ასე ვთქვათ. წიგნების კითხვას რაც შეეხება, ისევ ისეა, როგორც ჩვენ დროს იყო და როგორც ყოველთვის იყო, არის დაინტერესებული კატეგორია, არის ნაკლებად მოტივირებული კატეგორია, თუმცა მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ბავშვებს არ აინტერესებთ კითხვა. იმიტომ რომ თუ კი მათთვის საინტერესო მასალას მიაწვდი და მისცემ იმას, რაც მათ უნდაც სჭირდებათ, მოსწონთ. მე მაგალითად ესეთი საგანიც მაქვს სოფლიო ლიტერატურა, სადაც სოფლიო კლასიკას და არა მხოლოდ თანამედროვე ნაწარმოებებსაც ვეცნობით და რაც მათ აინტერესებს, იმას ყოველთვის ძალიან კარგად კითხულობ. იმას ვიტავებთ, რომ ეს წიგნებიც სწორედ მათთვის საინტერესო იქნება და ის თემები იქნება, რომლებიც მათ ჩაითრევს. კეთილი, თუ რამის დამატება უკაცრავად გსურთ, შეგიძლიათ დაამატოთ, თუ არა და დაგემშვიდობებით, ფიქრობთ, რომ მეტნაკლებად ამოწურავად ვისაუბრეთ ამ გამოცემების შესახებ და კარგია ის, რომ სერია გრძელდება, ანუ კიდევ იგეგმება არაერთი საინტერესო. რა პერიოდულობით გამოდის? თუ არ გაქვთ ესეთი გრაფიკი? გრაფიკი ზუსტი არა, მაგრამ რამდენიმე წიგნი უკვე მზადდება ამ ეტაპზე პარალელურ რეჟიმში, უბრალოდ შერმან ალექს, რომელიც ვახსენე უკვე დასრულებულია თარგმანი და კითხვა შეუძლიათ დაიწყონ და ნელა-ნელა ახალ ტომებს აუცილებლად შემოვაშორებთ და ვფიქრობთ, რომ აი რაც თან უნდა თქვა, არ უნდა მოვახვიოთ თავს, სწორედ ეგ არის ხოლმე პრობლემა, რომ არ მივაწოდოთ და არ ვაიძულოთ, რომ რაღაც დიდი კლასიკოსები წაიკითხონ პატარა ასაკშივე, პირიქით წავაკითხოთ ის წიგნები და ის თემები მივცეთ, რაც მათ აინტერესებს და შემდეგ დიდ წიგნებზე თავად გადავლენ. ამას დრო მოიტანს. სკანდინავიით უნდა დაგემშვიდობოთ ახლა, იმიტომ რომ თამართან განსაკუთრებული პატივისცემა უნდა გამოხატოთ, იმიტომ რომ ის ახალგაზრდა პედაგოგია და მე ვფიქრობ, ბევრისთვის სამაგალითო პედაგოგი, იმიტომ რომ გვისაუბრია ხოლმე ხშირად ჩვენ სპეციალისტებთან, რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩვენს ქვეყანაში მაინც ვერ გახდა ბევრი ფაქტორის გამო ეს პროფესია პოპულარული ახალგაზრდებისთვის. თუმცა აი ვიმეორებთ, თამარი არის ამის მაგალითი და არაერთი მაგალითია მინდა გითხრათ. არაერთი მაგალითი საბედნიეროდ და თქვენ გვანცა, იმიტომ რომ ახალგაზრდები ზრუნავთ ასეთ ფაქის სულებზე, როგორებიც აქვთ ბავშვებს და ფიქრობთ, რომ მიაწოდოთ ისეთი ლიტერატურა, რომელიც მათ განვითარებას და გაკეთილშობილებას შეუწყობს ხელს. წარმატებებს გისურვებ. მადლობა თქვენ. შევახსენოთ ტელემაყურებელს, გვანცა ჯობავა, გამომცემლობა ინტელექტის საერთაშორისო პროგრამების ხელმძღვანელი, პროექტ გაკვეთილების შემდეგ საკითხავის ავტორი და თამარ გეგეშიძე, მწერალი, ქართული ენის პედაგოგი გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმრები და ჩვენ ვსაუბრობდით რიგით მეოთხე ახალი წიგნის სერიიდან გაკვეთილების შემდეგ საკითხავზე და თამარ გეგეშიძის ასევე ახალ გამოცემაზე სული ჩიტი. და საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნულმა არქივმა ქართულ ხელნაწერთა აღწერილობის მეორე ტომი გამოსცა, სადაც შესულია მე-10-20 საუკუნეების უძველესი ხელნაწერები. ამასთან დაკავშირებით სიუჟეტი მოამზადა ჩვენმა ჟურნალისტმა ნათია შუბითიძემ, ჩვენ ერთად შეგვიძლიათ ვნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნულმა არქივმა ქართულ ხელნაწერთა აღწერილობის მეორე ტომი გამოსცა. ახალი სტანდარტებით შედგენილი აღწერილობა ეროვნულ არქივში დაცულ ხელნაწერებზე ვრცელ და საინტერესო ინფორმაციას გვაწვდის. ეროვნულ არქივში ბოლო რამდენიმე წელია მიმდინარეობს სარჩელებრივი პროექტი, სახელწოდებით ქართულ ხელნაწერთა აღწერილობა, ეროვნულ არქივში დაცულ ხელნაწერების აღწერილობაზეა საუბარი. აქ არის დაახლოებით 1000-მდე ხელნაწერი. ეს აღმოჩნდა განსაკუთრებული ნაწილი ჩვენი ფონდის, იმიტომ რომ ძირითადად ამ ფონდში არის შესული უცხოეთიდან ჩამოტანილი მასალა, მათ შორის იყო ისეთი მასალა, რომელიც დაცული იყო ათონის მთაზე, სხვა კულტურულ კერებს, რომელშიც მოღვაწეობდნენ ქართველები. განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ვახტანგ მეექვსის
ავტოგრაფული ნუსხები, ორი ხელნაწერი გვაქვს ასეთი, ერთი არის თავიდან ბოლომდე მის მიერ გადაწერილი, საკუთარი ხელით გადაწერილი, ხოლო მეორე არის გადამწერის მიერ შესრულებული, გადანუსხული, მაგრამ ვახტანგ მექსისავე ჩასწორებული მისი საკუთარი ხელით. პირველი შემთხვევა იყო საერთაშორის, როდესაც ხელნაწერში მინიატյուრის სახით იყო შემორჩენილი დავით აღმაშენებლის გამოსახულება, თამარ მეფისაც ამავე ხელნაწერში, კიდევ ერთხელ მეორე ხელნაწერებში, პირველი შემთხვევა იყო ასეთი და ანტონ კათალიკოსის მისავე სიცოცხლეში შესრულებული მინიატიურა, რომელიც ასე უცნობი იყო და ჩვენმა თანამშრომლმა აღმოაჩინა ამაზე მუშაობისას. ეროვნული არქივი ინახავს ქართულ ხელნაწერთა ერთ-ერთ უმდიდრეს ფონდს, რომელშიც 1000-მდე ხელნაწერია გაერთიანებული. პროექტზე მუშაობისას არაერთი მნიშვნელოვანი სიახლე გამოვლინდა, მათ შორის ხელნაწერების გაფორმების, დამწერებისა თუ გადამწერების შესახებ. აღნიშნული წიგნის მეორე ტომში შესულია მე-10-მე-20 საუკუნით დათარიღებული ხელნაწერები. ქრონოლოგიურად ამ ტომში არის შესული მე-20 საუკუნის ხელნაწერები. მათ შორის გარდა იმისა, რომ თქვათ ხასუნთავრულად არის, როგორც მოგახსენეთ, აღმანდიდის სახარება თავიდან ბოლომდე ასუნთავრულად გადაწერილი, ნუსხურით ნაწერია საკმაოდ დადრეული ხელნაწერები. მნიშვნელოვანია ის ნაწილი, რომელიც იუნესკოს მსოფლიო მეხსიერების რეესტრში შევიდა, მათ შორის გახლავთ ამბანდიდის სახარება. საბედნიეროდ გაკეთდა სრული და დაწვრილებითი აღწერა ამ ხელნაწერის, გატანილია აბსოლუტურად ყველანაირი დომინაწერი და ასე შემდეგ. შესაბამისად, შემდეგი კვლევებისთვისაც საკმაოდ არის გახსნილი გზა. საქართველოს ეროვნულ არქივში აღნიშნული პროექტი გრძელდება და სამომავლოდ ქართულ ხელნაწერთა აღწერილობის კიდევ რამდენიმე ტომი გამოიცემა. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში მომდევნო სტუმარი შემოგვერთდა ბატონი ლევან უროტაძე, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ერთ-ერთი პროგრამის ქართული ჩაი მენეჯერი. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მირთვით ჩვენი ჩაიც შეგიძლიათ დააგემოვნოთ და შეგვიფასოთ. მადლობა. ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის პროგრამა იგეგმება. თუ ჩაეშვა უკვე, ასე ვთქვათ. მოგახსენებთ. ზოგადად პროგრამა ქართული ჩაი ხორციელდება უკვე 2016 წლიდან. დღესდღეობით მოიცავს მთელ საქართველოს, ჩართულია 45 ბენეფიციარი პროექტში. საქართველოს მასშტაბით უკვე პროექტში ჩართული პლანტაციების რაოდენობა არის დაახლოებით 1000 ჰექტარი, 970 ჰექტარი თუ უფრო ზუსტი რა ვიყო. და ხორციელდება ამ პლანტაციების რეაბილიტაცია. ანუ პროექტი მოიცავს იმ პლანტაციების, რომელიც საქართველოში იყო გაშენებული, მათ რეაბილიტაციას. გაწმენდას, გასხლას, ნიადაგის დამუშავებას და ასე ვთქვათ, მსხმოიარე მდგომარეობაში მოყვანას. დაინტერესება როგორი იყო, როდესაც ეს პროექტი გამოცხადეთ? ისეთ როგორ იყო, ანუ ნელ-ნელა იზრდებოდა, ანუ საწყის ეტაპზე ცნობადობა პროექტის იყო დაბალი, მე რეგიონებში ჩავატარეთ პრეზენტაციები, გავაცანით ადგილობრივ მოსახლეობას პროექტი და დაინტერესება ნელ-ნელა იზრდება 2017-18 წლებში, უკვე ასე ვთქვათ, საგრძნობლად დიდი იყო დაინტერესება, თუმცა თვითონ ჩაის სეგმენტი არის ცოტა უფრო ვიწრო სეგმენტი, ვიდრე ზოგადად სხვადასხვა კულტურები მრავალწლიანი. შესაბამისად, გათვლაც ეგრე გქონდა, რომ ანუ რაღაც მიზნობრივ აუდიტორიაზე უნდა გავსულიყავით, ვიზეც გავედით და დღესდღეობით გრძელდება პროექტი, ბენეფიციარები მოდიან და ერთვებიან პროექტში. ეს ტერიტორიები არსებობს, ხო? ალბათ ძველად სადაც იყო ჩაი, ისევ იმ ტერიტორიებზე ხდება მათი რეაბილიტირება. ძველ კომუნისტური წყობილების დროიდან იყო საქართველოში დაახლოებით სხვადასხვა მონაცემებით 70-დან 80000 ჰექტრამდე ჩაის პლანტაცია. დღესდღეობით სამწუხაროდ სხვადასხვა მონაცემებით ასევე დარჩენილია სადღაც 7-8000 ჰექტარი ჩაის პლანტაცია, რომლის რეაბილიტაციაც შესაძლებელია. დღესდღეობით ჩვენი პროექტის ფარგლებში რეაბილიტირებულია უკვე 1000 ჰექტრამდე პლანტაცია, რაც გრძელდება და რა თქმა უნდა მომავალში ვფიქრობთ, რომ ეს ციფრი კიდევ უფრო გაიზრდება. ბატონ ლევან, პროგრამის ზოგად პირობებზეც რომ გვესაუბროთ, რომ უფრო გასაგები გახდეს ტელემაყურებლებისთვის, თქვათ აი რა პროცენტით ხდება, თქვათ თანადაფინანსება, ეს შეეხება კერძო საკუთრებაში მყოფს პლანტაციებს თუ ასევე სახელმწიფო საკუთრებაში მყოფს, აი როგორ არის ეს პირობები გადანაწილებული? პროგრამაში მონაწილეობა შეუძლია ყველა საქართველოში რეგისტრირებული იურიდიულ პირს. ჩაის პლანტაციები შეიძლება იყოს როგორც კერძო კომპანიების საკუთრება, ასევე მათ შესაძლებლობა აქვთ სხვათა შორის უპრეცედენტოდ შეღავათიანი პირობებით სახელმწიფოსგან იჯარით აიღო ეს პლანტაცია ჰექტარზე 50 ლარით 15 წლის ვადით.
რაც დღესდღეობით სასოფლო მიწისთვის ძალიან დაბალი ტარიფია. პროგრამა ითვალისწინებს სარეაბილიტაციო სამუშაოების თანადაფინანსებას 60-დან 80%-მდე, ანუ თუმცა რაღაც პირობები იქნება, ხო? მხოლოდ არის კრიტერიუმი, ანუ არის კრიტერიუმები, შერჩევის კრიტერიუმები, ბენეფიციარის შერჩევის კრიტერიუმები დასაკმაყოფილებელი, რომელიც არის ძალიან ასე ვთქვათ, არც თუ ისე რთული. ერთადერთი ანუ 60-70%-ია ანუ არა კოოპერატივებზე დაფინანსება, ხოლო სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებზე, ზოგადად კოოპერაციის ხელშეწყობის მიმართულებით 80-90%-ია თანადაფინანსება სარეაბილიტაციო სამუშაოების. ასევე კოოპერატივების მიმართულებით გვაქვს კიდევ ერთი ასე ვთქვათ სარგებელი დამატებითი, მათ პროგრამაში ჩართვიდან 24 თვეში სრულად უსასყიდლოდ გადაეცემათ ჩაის პირველადი დამუშავებისთვის საჭირო ყველა მანქანა დანადგარი, ანუ მათი ვალდებულება იქნება მხოლოდ რომ საწარმოს შენობა შექმნან, ხოლო ინვენტარი უზრუნველყოფთ ჩვენ. ბატონო ლევან, რა მიზანი აქვს ამ პროექტს? გარდა იმისა, რომ ქართულ ეკონომიკას ეს საკმაოდ წარადგება. ხო, კარგად წარადგება. ამის ექსპორტზე გატანას აპირებთ? მოგახსენებთ, ანუ ჯერ გეტყვით მიზანი რა იყო, ანუ ზოგადად საქართველოში ბევრი პლანტაცია იყო დარჩენილი, რომლის პოტენციალის გამოყენების საშუალებაც იყო. ზოგადად ახალი ჩაის პლანტაციის გაშენება საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნებაა და მსხმოიარობაში პლანტაცია შედის 7-8 წელიწადში, როდესაც არსებული პლანტაციის რეაბილიტაციით შესაძლებელია უკვე 2 წელიწადში მსხმოიარე პლანტაციის მიღება, ხოლო 3-4 წელიწადში კომერციული მოსავლის მიღება. შესაბამისად ჩვენი მოტივაცია იყო, რომ იმ პოტენციალი რაც საქართველოშია მაქსიმალურად გამოგვეყვანა, შესაბამისად ადგილობრივ ბაზარზე ნედლეული მიგვეყო და ექსპორტიც გაგვიზარდა. ზოგადად დღესდღეობით საქართველოში ნაწარმოები ჩაის პროდუქტის ძირითადი მასა მაინც ქვეყნის გარეთ გადის. იმიტომ რომ ქართული ჩაი ზოგადად ხარისხზე ორიენტირებულები არიან ის ბიზნეს ოპერატორები, რომელიც ქართულ ჩაის აწარმოებენ, შესაბამისად ქართული ბაზრისთვის, ანუ მათ რაღაც ურჩევნიათ მაინც ექსპორტზე გაიტანა. ისე პარადოქსია რა, ქვეყანაში სადაც ასეთი კულტურა იყო ჩაის მოვლის და მოყვანის იმპორტირებულ ჩაის უფრო მოიხმარ საზოგადოების დიდი ნაწილი, ვიდრე ადგილზე წარმოებულს. გეთანხმებით, თუმცა ეს არის ჩემი სუბიექტური აზრით, ანუ ფასიდან გამომდინარე, რომ ბევრად იაფი. თუმცა ჯობია რომ გადაიხადო ალბათ, ძალიან მარტივი ამბავია, შედარებით ძვირი და მიიღო ხარისხიანი, ვიდრე გადაიხადო იაფი და მიიღო უხარისხიანი. მე არ მინდა ხა შეურაცხყოფა მივაყენო ქართულ ჩაის, მაგრამ გემოთი ნამდვილად არ ჩამოუვარდება უცხოური ჩაი. არა, ჯიშებზე იქნება აქ შეზღუდვა? არა, არანაირი. ანუ ზოგადად საქართველოში ოდითგანვე გაშენებული რაც იყო ჯიშები, ესენი იყვნენ ძირითადად ჩინური ჯიშები, თუმცა მე საქართველოშიც ხდებოდა სხვადასხვა ჯიშის გამოყვანა. ჩინეთთან ჩამოტანილი ჩინური ჩაიზეა საუბარი, ხო? ზუსტად. ენის გასატეხები ეს სავარჯიშო ბოლომდე არ თქვა გიორგი. იცით კიდევ რა არის საინტერესო, აი პროგრამის ფარგლებში რეაბილიტაცია რას გულისხმობს, თქვა, აი გაწმენდვას, რაღაცა გასხვლას, აი რა პროცესი არის ეს? ზუსტი ჩამონათვალია იმ სამუშაოების, რაც პროგრამის ფარგლებში, ასე ვთქვათ, ფინანსდება და აგროტექნოლოგიური გეგმის მიხედვით საჭიროა იმისაც, რომ პლანტაცია მსხმოიარობაში შევიდეს. ეს არის პლანტაციის გაწმენდა უცხო საგნებისგან, მძიმე, ნახევრად მძიმე გასხლა პლანტაციის, თვითონ ნიადაგის რიქთაშორის ნიადაგის დამუშავება, კულტივაცია, დაახლოებით წელი ფაქტობრივად საძოვრებად იყო ქცეული. 25 წელი მინიმუმ, კი. სადრენაჟი არხების მოწყობა საჭიროების შემთხვევაში და პირველ წლის სასუქით შედის ამ თანადაფინანსების მოსულობაში. ეს 25 წლის განმავლობაში რომ ამ ნიადაგს არავინ არ ამუშავებდა, ჩაი მაინც არის, კი, ძალიან ველური კულტურა. დაახლოებით ანუ სიცოცხლის უნაროვობა აქვს სადღაც 80-დან 100 წლამდე თვითონ ნერგს. შესაბამისად, თუ გადავთვლით დაახლოებით რა წლებშია გაშენებული, დაახლოებით 50 წელი კიდევ არის დარჩენილი იმისათვის, რომ ანუ პლანტაციები ნაყოფი მოიყოს და საკმაოდ ანუ ეხლა ჩვენ გვაქვს ნიმუშები, მაგალითები, მაგალითად რამოდენიმე პლანტაცია ჩვენს პროექტში ჩართული უკვე ეტაპობრივად მათ ვნახულობთ ხოლმე, ანუ როგორ მიდის მათ ადგილზე სამუშაოები. და რეალურად რეაბილიტირებულ პლანტაციაზე აი ძალიან კაი შედეგია, მართლა ძალიან რაღაც ისეთი ანუ ვიზუალური თვალსაზრისი და გემოვნური თვალსაზრისით ძალიან ნორმალურ შედეგს. ერთი ლამაზია. ხო, ფორმირებული ბუჩქი უკვე ძალიან ლამაზია, თუმცა მაგით ისე რომ წარმომიდგენია კრეფის დროს. რამდენი ადამიანი დასაქმდება, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მოგახსენებთ, თვითონ პლანტაციაზე სამუშაოების დროს მაინც არის სეზონური, ანუ სადღაც მაისიდან ოქტომბრის თვემდე და მან დასაქმებულთა რაოდენობა კოლოსალური რაოდენობით იზრდება. იქიდან გამომდინარე, რომ პირობითად 1 ჰექტარზე დღეში კრეფისთვის საჭიროა მინიმუმ 15 ადამიანი და ნუ აქ გვაქვს პლანტაციები, როგორც 5, ასევე 50 ჰექტრის
ფართობით. შესაბამისად, მან დასაქმებულთა რაოდენობა ძალიან დიდია. თუმცა ყველა ბენეფიციარი, რომელიც ჩვენს პროექტში ერთვება, ვალდებულების სახით ჩვენი ხელშეწყობით და მის გარეშეც, ანუ ახდენენ ჩაის პირველადი დამუშავების საწარმოს შექმნა, სადაც უკვე სტაბილურ სამუშაო ადგილებზე თითო საწარმოში მინიმუმ 10-15 ადამიანის στაბილური დასაქმება იგეგმება, რაც შესაბამისად ზოგადად დასაქმების კუთხით ძალიან ნორმალურ მაჩვენებელს. როგორი ხალისით აწკრებდნენ ხოლმე ჩაის, ეხლა ისეთი აბდელბელი დელათი. ესე დაკარგეთ. თუმცა ბევრ მეწარმეს აქვს პრობლემა თვითონ ამ მუშახელის მოძიების, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვინც თუნდაც აი ჩაიზე გამოცდილება ქონა მუშაობის, მეზობელ ქვეყნებში გადმიდიან სამუშაოდ და რაღაცა ტენდენცია, თუმცა ტენდენცია ამ ბოლო პერიოდში, რაც ჩვენი პროექტის ფარგლებში, იმერეთში, გურიაში, სამეგრელოში, ანუ ბევრი 970 ჰექტარის რეაბილიტაცია მოხდა, რაღაც ტენდენცია წამოვიდა, რომ ვიღაცები ნელა ბრუნდებიან, რაც ასევე ძალიან სასიხარულოა შეგიძლიათ. ბატონო ლევან, ჩაის ფოთლის გადამამუშავებელი საწარმოების შექმნაც თავად ევალებათ, თქვა ვინც აი ამ პროექტში ჩაერთვება, თუ უკვე არსებობს თქვა აი ესეთი სივრცეები, სადაც ხდება აი ამ მიღებული პროდუქტის გადამუშავება. ანუ რა თქმა უნდა, დღესდღეობით არსებობს საწარმოები საქართველოში, რომლებიც ჩაის ამუშავებენ. პროექტის ფარგლებში ჩართულ ბენეფიციარს თუ არა აქვს საკუთარი ჩაის გადამამუშავებელი საწარმო, აუცილებელი წესით მან უნდა შექმნას, თუმცა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების მიმართულებით ჩვენ ამაში ვეხმარებით, ანუ მანქანა დანადგარების სრულად უსასრულოდ გადაცემით, რაც ფაქტიურად მინიმუმამდე დაყავს მათი დანახარჯების საწარმოს შექმნისთვის, იმიტომ რომ ეს პირობა ჩემი აზრით იყო აუცილებელი იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად მწვანე ფოთოლი, ჩაის მწვანე ფოთოლი არის მალფუჭებადი პროდუქტი 6-8 საათში თუ არ გადამუშავებთ. დაახლოებით 6-8 საათი აქვს გადამუშავებისთვის დრო, თუ ამის შემდეგ უკვე ხდება მისი ასე ვთქვათ ჭკნობა, ყობა, დიახ. ხარისხო ხდება. იწურება ჩვენთვის განკუთვნილი დრო და არსებობს მრავალი სახის ფესტივალი. როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე საზღვრებს გარეთაც, სადაც ხდება ხოლმე თუ კი ჩვენთან არ არის ქართული პროდუქციის წარდგენა და საკმაოდ წარმატებითაც გამოირჩევა ხოლმე, თქვა ჯილდოვდება და ასე შემდეგ. სხვადასხვა პროდუქტებზე საუბარი. აი თუ არის ხო, არა მარტო ღვინო. თუ არის მსგავსი თუ ხართ მსგავს პროექტებში ჩართული, ვთქვათ და უკვე ხდება აი ამ ბენეფიციარების მხრიდან წარდგენა სხვადასხვა ფესტივალებზე და კონკურსებზე ჩვენი ჩაის და ვთქვათ აი რა შეფასებები აქვს ხოლმე. მოგახსენეთ, ჩვენი პროექტით რეაბილიტირებული პლანტაციებიდან ჯერ ძალიან მცირე მათგანია, რომელსაც უკვე ხარისხიან, ასე ვთქვათ, ნედლ ფოთოლს იღებს, შესაბამისად ცოტა ნაკლებად. თუმცა გვაქვს მაგალითები რამოდენიმე კომპანიის, პოტენციალი დიდი არსებობს ცალსახად, მაგრამ გვაქვს რამდენიმე მაგალითი, რომელმაც უკვე არსებული თავისი ნაწარმით მონაწილეობა მიიღეს როგორც ჩინეთში, ისე ირლანდიაში, ბრიტანეთში, საფრანგეთში, რაღაცა გამოფენებზე და საკმაოდ ვერ გეტყვით დიდი ანუ წარმატებით დაასრულეს, თუმცა გამოხმაურება მოყვა და რაღაც ხელშეკრულებები გააფორმეს, რის მეშვეობითაც ისინი ექსპორტზე მოახდენენ აღნიშნული ჩაის პროდუქტის გატარებას. ალბათ ფიქრობ იმ შეკითხვას დავსვამ, ახლა რომელიც მაყურებელს გაუჩნდებოდა და ვარ ობიექტური, აი გულწრფელად ჩნდება ასეთი შეკითხვა, მაშინ როდესაც ჩვენი პროდუქტი გადის საზღვარგარეთ და აქ მეწარმეს ურჩევნია არ გაიყიდოს, რადგან იმდენად ძვირი ჩდება, ვთქვათ, მისი მოყვანა, დამუშავება და ასე შემდეგ და დახლამდე მიტანა, რომ ურჩევნია გაიტანოს საზღვარგარეთ. სხვა ქვეყნის შემთხვევაშიც ასე არ უნდა იყოს წესით, ანუ კარგი ჩაი თუ კი შემოდის, ანუ იმპორტული ჩაი არ უნდა ღირდეს, ვთქვათ, ძვირი, ანუ ადვილად ხელმისაწვდომი არ უნდა იყოს. მარტივი ამბავია, ესე იგი მოვიხმართ ძირითადად უხარისხო ჩაის. მაგასთან დაკავშირებით მოგახსენეთ, ანუ ესე ცალსახად იმის თქმა, რომ ქართული ჩაი გადის მხოლოდ ექსპორტზე და ადგილობრივ ბაზარზე არის. ადგილობრივ ბაზარზე არის, დიახ, ადგილობრივ ბაზარზე არის, თუმცა გეთანხმებით, არა იმ მოცულობით, რომლითაც შესაძლებელია რომ იყოს. რაც შეეხება იმპორტირებულ პროდუქციას, მაგაშიც გეთანხმებით, ანუ შედარებით დალახარისხიანი, თუმცა სხვაობა პირობითად ჩინეთში, კენიაში, მათი ანუ ჩაის ღირებულებასთან დაკავშირებით. ინგლისში მაგალითად. ნუ ბრიტანული კიდე ხო, ეგ ცოტა უფრო ძვირადღირებული ჩაი. შედარებით დაბლფასიანი ჩაიზე გულისხმობ, ანუ ძალიან დიდი ხვედრითი წილი მოდის მუშახელის, ასე ვთქვათ, იაფიჯდება ბევრად მუშახელი და შესაბამისად ბევრად იაფიჯდება დამუშავება. დამუშავების ტექნოლოგია
დაახლოებით ერთი და იგივეა, ну მწვანე ჩაის თუ არ ჩავთვლი, შავი სტანდარტული შავი ბაიხოს ჩაის დამუშავების პრინციპი არის სტანდარტული. კეთილი, ჩვენი განსახილველი თემა ეს ბუნებრივი არ არის, უბრალოდ ვიმეორებ, რომ შევეცადე ობიექტური ყოფილიყავი, თუმცა მე როგორც ამ ქვეყნის ერთი რიგითი მოქალაქე და ალბათ თქვენს დამეთანხმებით ამაში ვისურვებდი, რომ არა მარტო ჩაი, რაც შეიძლება მეტი ქართული პროდუქტი. დარწმუნებული ვარ ჩვენი პროექტები, ზოგადად პროექტების მართვის სააგენტოს განხორციელებული პროექტები ზუსტად ამისკენ არის მიმართული, რომ საქართველოს ბაზარზე არა მარტო ექსპორტზე, არამედ საქართველოს ბაზარზე ადგილობრივი ნაწარმი ბევრად გაიზარდოს. და ზუსტად დარწმუნებული ვარ ჩვენი პროექტის შედეგიც ეგ იქნება, რომ ბაზარზე ბევრად მეტ ქართულ ჩაის ვნახავთ ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა, ჩვენ გვინდა რომ თქვენ გისურვებთ წარმატებები, ძალიან მნიშვნელოვანია თქვა აი მსგავსი სახის პროექტების პოპულარიზაცია, მნიშვნელოვანია ისიც რომ საზოგადოებაში გაჩნდეს ინტერესი, 70% ალბათ ჩვენი ქვეყნის პირობებში არც ისე ცოტაა, თქვათ რომ ამ ფორმით ხდება წახალისება ბენეფიციარებისა და ვისურვებთ რომ მეტი ბენეფიციარი იყოს ჩართული მსგავსი სახის პროექტებში და დაინტერესებული, ეს ბუნებრივია გააძლიერებს უფრო მეტ ოჯახს, გააჩენს უფრო მეტ სამუშაო ადგილს და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი წაადგება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას და ჩვენი ქვეყნის განვითარებას და კეთილდღეობას. მადლობა. მადლობა თქვენ. და შემდეგი სტუმრობისას უკვე ქართულ ჩაიზე დაგპატიჟებთ. აუცილებლად. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ბატონი ლევან უროტაძე გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც გახლავთ საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამა ქართული ჩაის მენეჯერი. ჩვენ საუბრობდით ჩაის პლანტაციების სარეაბილიტაციო პროგრამის შესახებ და ახლა მცირე ანონსის შემდეგ დაგიბრუნდებით ისე პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო, რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრომ. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია.
წარმატებული მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი, მსოფლიო ჩემპიონი. კითხვა გეროდეს მეცხოვრებაში. იმდენად მარტო ვარ სცენაზე. ეგეთი მაგარიც არ ვარ, რომ წმენა არ მქონდეს. ეკლესიური აუ შემორჩენილი მოძღვარი მართლობა კაი რომელ საუკუნეში. მანდა მაინც ის რო არ დაეხატა იმ შეფუთვაზე. ისე ვერ გაყიდი. იმაზე დიდი იდეა რომ სიყვარული უფრო ძლიერია და ბოროტება არ არსებობს. ყველაფერი ოჯახიდან მოდის, ხო, ესეა და რაღაც უფესვიდან მოდის და განსაკუთრებით ქართველებში ესეა. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგვერდდა ბატონი ბესარიონ თედიაშვილი, საქართველოს გოლფის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და გილოცავთ პროფესიულ დღეს. ჩვენს მაყურებელს უნდა ვუთხრათ, რომ 1916 წელს შოტლანდიაში 17 იანვარს ასე ვთქვათ, დაარსდა გოლფი, ხო? გოლფის დღე გამოცხადდა. ასოციაცია დაარსდა. პროფესიონალურ გოლფთა ასოციაცია დაარსდა კი, მაგრამ გოლფი ცოტა შორეული ისტორია აქვს. უფრო თავის გოლფი როგორც ვიცი ჩვენ იღებს 15 საუკუნის დასაწყისში იყო და ესე იგი მეფე ჯეიმსმა აკრძალა კიდეც, იმიტომ რომ შოტლანდიელები ისარში სროლის ვარჯიშისმაგირად გოლფს თამაშობდნენ და კაი ხანი იყო აკრძალული. მე-15 1500-იან წლებში ისევ შემოვიდა მოდაში, მაგრამ ესე და 1600-იანებში უკვე პირველი საერთო ჩემპიონატი ჩატარდა შოტლანდიასა და ინგლისს შორის. ხო და გოლფის საერთოდ მაგის ისტორია წესებით როგორც ჩვენ ვიცით ახლა წესები პირველი კლუბი და ასე ვთქვათ წესები ვინც დაარსა ედინბურგში იყო ესეთი 1400 ამ პერიოდში 1700 ამ პერიოდში დაიწყო პირველი წესები რომ დაარსდა, მაგრამ ყველაზე ძველი გოლფის მოედანი არის სენტ-ანდრიუსის შოტლანდიაში ასევე. მაგრამ გოლფზე იძახდნენ, ესე იგი თამაშობდნენ ზოგი რაღაც ნახატებიც არის, რომ ძველ ჩინეთში, რომშიაც, მაგრამ ეს სხვადასხვა ესე იყო, რომ ეს იძახის, რომ ეს იყო გოლფი, ეს იყო წესებით, როგორც ვიცით დღეს გოლფი და როგორც ვიცნობთ ჩვენ ამ წესებს, ეგ შეგვიძლია თქვათ, რომ 1700-იანი წლებიდან დაიწყო. და საქართველოს როდის შეუერთდა ამ სპორტს? რა ხდება დღეს საერთოდ ქართულ გოლფში? ქართულ გოლფში საინტერესო მოვლენებია ერთის მხრივ, რომ აქ დიდ გოლფზე თუ ვილაპარაკებთ, ნუ კაჭრეთი იყო პიონერი ამაში, რომ გაკეთდა. ეხლა კეთდება ორი ძალიან შესანიშნავი, ერთი მოედანი შესანიშნავი გაკეთა ესტონელი ბიზნესმენია, რომელმაც გააკეთა. აი ფორიჭალისკენ როგორ გითხრა? მე არ მინახავს, ცით არც 18 ხვრელიანი ჩვენთან არ იყო, იმიტომ ჩვენთან წესებით გამოდის, რომ 9 ხვრელია და მრავლდება 9, ანუ ვერ 16, ანუ 9 უნდა გქონდეს საკმაოდ დიდ ტერიტორიას მოითხოვს კი და საკმაოდ ძირად ღირებულია ამის გაკეთება რა, მაგრამ ამ კაცმა ითავა და ეხლა კეთდება თაბორის მთაზე ასევე 9 ხვრელიანი გოლფის მოედანი, რომელიც მივესალმებით რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი აზრია ის, რომ ეხლა მინი გოლფზე მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ხალხმა უნდა ისწავლოს და კულტურა შეეჩვიოს და უფრო მინდა რომ მივაწვეთ იმას, რომ აი ვცდილობ რომ მინი გოლფის მოედნები მოეწყოს, ბევრი მინდა რომ თბილისში სხვადასხვა პარკში ასე შემდეგ, რომ ხალხს მიეცეს საშუალება ფოთინგი, ჩიპინგი ესეთი რაღაც ივარჯიშონ, თან
ეს მიმართულება განვითარდეს. ანუ არ არის შეიძლება ითქვას იმ დონეზე განვითარებული, ვთქვათ, როგორც იგივე სხვა ევროპის ქვეყნებში. როგორც ძლეოსნობა ჩვენთან საქართველოში, ესე ეს არ არის. ნამდვილად რა განაპირობებს ამას ფუფუნება? ამას ფუფუნებასაც უფრო სენტ-ანდრიუსის გოლფის კლუბზე ლაპარაკობთ, იქ ესე იგი ძველი მოედანი, კლუბი, ძველი მოედანზე დღეს ყველაზე სასურველი ადგილია, რომ დაუშვათ ითამაშო გოლფი. ისეთი რაღაცა ხდება, რომ დილის 2 საათიდან ხალხი რიგში დგება, რომ ითამაშოს მაგალითად და შეიძლება აი ვერ მოგიწიოს და ჰენდიკაპია ესეთი რაღაცა მინიმუმ 24 უნდა გქონდეს, რომ იქ ითამაშო. აი რაც გინდა ფული გადაიხადო, ვერ შეხვალი ვერ ითამაშებ, ესე თუ არ ჩაეწერე რაღაცა წესები არ დაიცავი. წესებზე არ არის. აი უნდა გქონდეს მაგალითად წესია ეს ვიგულისხმე. კი, შენი მომზადების დონე იქამდე უნდა იყოს, რომ თამაშო დაიწყებ ას ფედერაციები გასწევენ, აი როგორც პროფესიონალ გოლფ ასოციაცია რო ახსენე და ასე შემდეგ ედინბურგი. გასცემენ საბუთო შენ შეგიძლია აი დაიწყე თამაში, ხო შენ თუ კარგად არ თამაშობ, სხვებს აფერხებ, რომლებიც მოდიან თქვენს მერე სათამაშოდ, რომ იმ გრინზე ითამაშო რა. თუ ის ჰენდიკაპი არა გაქვს, აი ამდენ დარტყმაში მიახლოებით აგორებურს არ შეგიშვებენ მოედანზე, რაც გინდა ჩვენ ენაზე რო ვთქვათ რეკომენდაცია უნდა ქონდეს. რეკომენდაცია რაღაც თანლიგი რა, ესე ვთქვათ, რაღაც თანლიგი უნდა ქონდეს. რატომ ითვლება ბატონ ბესარიო, თუ მცდარი შეხედულებაა რაღაცა ერთგვარ არისტოკრატულ სპორტად ეს საიდან გაჩნდა? არისტოკრატებმა დაიწყეს როგორც წესი ახლა და ზუსტად არისტოკრატებმა აკრძალეს თავის დროზე რომ ვიძახოდი 1400-იანი და მათვე განაახლეს შემდეგ. ხო, მე დედოფალი მერი შოტლანდიის ძალიან დიდი გოლფის მოყვარული იყო და ისე თამაშობდა ეს ტერმინები რომლებიც არის მაგალითად ქედი რომელიც ატარებს ამას ქედი იძახიან კადეტებს ეძახოდა ვინც უტარებდა ისინი რაღაცეები არის და სხვათა შორის ისეთ საინტერესო ისინია ბევრი ხალხი უბრალოდ მოწამლულია ამ თამაშით. აი იაპონიაში მაგალითად დაზღვევაც კი არსებობს. წესით ყველას თავისი აქვს წესები და გარტო თუ ჩააგდე პირველივე დარტყმაში ჰოლ-ინ-ვან ქვია იაპონიაში. იქაური წესია იაპონიაში, რომ ვინც გარშემო შენ მეგობრებს და ყველას გარშემო უნდა უყიდო ძალიან ძვირფასი საჩუქრები და უნდა დაპატიშო ძალიან შეიძლება 10000-ობით დაგიждდეს ისა ასე ვთქვათ ერთი ჩაგდება ხო მაგალითად არ ჩავაგდე ხო ეს მაგას რაც გინდა მაგალითად თამაშობდე ჰოლინვას ვერ გათვლიო ჩააგდე იშვიათი რაღაცაა და რომ ვარდება კლუბებში როგორც წესი ის ბურთი უდევთ ხოლმე რომ აი ეს ჰოლინვა ამან ჩააგდო და ასე შემდეგ რა ქართველების დაინტერესება როგორია აი მაგალითად თქვენთან ფედერაციაში ჩვენ მე ახლა სიმართლე გითხრათ ახლა უფრო კონცენტრაციას ვინც თამაშობს მე კონცენტრაცია მაქვს ახლა გაგეთებული მინი გოლფზე იმიტომ რომ მინდა რომ საყოველთაო გახდეს ეს ისა სახეობა არის დაინტერესება ახალგაზრდების მხრიდან დაინტერესება არის ბევრი სტუდენტურ ჩემპიონატებს ვატარებთ ხოლმე აი მერის ხელშეწყობით მთელი ზაფხული ქონდა ხოლმე უფასოდ ვათამაშებდით ლისის ტბაზე ხალხი ვიც მოდიოდა დაუშვათ ფოთინგს ვავარჯიშებდით და იქიდან მე არ ყვევ რომ ვინც ტალანტია იწეუყე ის რომ განავითარო ინფრასტრუქტურა წესით აი მე მინდა რომ ესეთი რაღაც იყოს საქართველოში რომ პარკებში სკვერებში ასე შემდეგ პატარ-პატარა მოედნები რო გაკეთეს, ყველა სკვერში ვერ გაკეთება, მაგრამ რაღაც რეგიონალურ დონეზე და ამაზე მუშაობთ ახლა კონცეფცია მაგაზე რომ ყველას კონდეს საშუალება, ვისაც აქვს სურვილი, წავიდეს მოწადოს თავი. ეხლა დიდ მოედანზე რო გაუშვა ხალხი მაგალითად ვისაც არასდროს არ უთამაშია გოლფი, ნუ იქ რიგს დააყენებს ჯერ ესეთი, ვერ გაარტყავს ერთ-ერთ ბურთს დიდ დარტყმას, ხო იქ ვერ გაარტყავს და ვერაფერს ვერ იზავს, იმიტომ სპეციალური დგომა უნდა, სპეციალური დაჭერა უნდა ამას რა თქმა უნდა. პირველში სკოლა ჭირდება ამ ყველაფერს, გაზარდოს კარგი სპორტსმენი. რა თქმა უნდა, თუ ტრეინინგი არ გაი, აი იმდენად არის დახვეწილი, შემთხვევით წამოვიღებ ბურთი, აი ხედავთ, თავიდან რომ დაიწყო ესე იგი ურტყავდნენ. შეიძლება? დაიტოვეთ. მადლობა. ხო, რო ურტყავდნენ ესე იგი. ჩავარდო. აი მოაწყეთ ხოლმე და იმას ქენით. აი ესენი მაგალითად აი ეს პატარა ჭრილები ეს არის რომ შევთხოვით არაფერი რომ მიფრინავს ჰაერში უნდა იფრინოს რაღაც ანუ არუშლის კარგად ბატონ ბესარიო
ვახსენეთ, რომ არისტოკრატული სპორტის სახეობაა, მაგრამ აი მართლაც იქცევს ყურადღებას, როცა თქვათ თვალს მოკრავ თამაშს, ასევე ფილმებში თუ ნახავ კადრებს, ჩაცმულობა. ხო, ეგ ესე როგორც გინდა ესე ვერ მოხდები მე მგონი, რა გარკვეული დრეს კოდი არის, დრეს კოდიც არის, ხო, ვერ შეხვალ ახლა მაგალითად. ხო, ეს აუცილებლად დასაცავი ამბავია. დიახ, ეგ არის როგორი რაღაცა, იცი? უბრალოდ ლამაზია, ესთეტიკურია. ჯენტლმენური და არისტოკრატული რატო ეძახიან, რომ იქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პატივს სცემდა იმას, ვისაც ეთამაშება, მაგალითად, ადამიანო დარტყმას აპირებს, ძალიან უხეშობა და უზრდელობა ითვლება, რომ წინ გადაუარო იმ ბურთთან, მოუარო, მაგალითად და იქით დადგე. აი უკნინა უნდა მოუარო, მაგალითად, შეიძლება მაგის გულისთვის მოხსნან უბრალოდ და გაგაგდონ კლუბიდან. პირობითად. ხო, აქ შენი ამბავიც ჩანს ამ რაღაცა მოედანზე რო შემთხვევით გაჩნდა შეიძლება დაცემის ობიექტი გახდეს. მაგრამ იცით რა არის, ყოველთვის რატომღაც გონიათ ხალ ეს დაიწყეს ამა და ესე უყურებენ. ამერიკის პრეზიდენტები ყველა გოლს თამაშობდა კენედის გარდა, რომელიც ამერიკული ფეხბურთი უყვარდა და ეს ეხა ტრამპის გადარეულია გოლფზე და გოლფის კლუბები აქვს, მაგრამ ეს საყოველთაო თამაშია. არ არის ეს მარტო ვიღაც რატომღაც კი რაღაცეები ძვირიღის მაგალითად რომ იყიდო, შენი კონდეს კლუშკები, ეს ბურთები ეს გინდათ ეს სამოსი ასე შემდეგ და კლუბის წევრობა რო გადაიხადა კლუბები არიან კლუბები დაუშვათ რა და ძალიან კაი მიმართულება ტაბორის დაზრდაც მიმდინარეობს ამ ესტორიულმა ბიზნესმა და ეს განვითარდება საყოველთაო მინდა რომ გახდეს გოლფი რომ ვისაც როგორც ან გიყვარს ან მაგრამ ბატონ ბესარიონ კიდევ რა გამიგია იცით აი როგორც თხილამურების შემთხვევაში რომ ერთხელ თუ დადექი კარგი გაგებით მოწამლული ხარ და გიტაცებს ეს აი ასევე ამბობენ თუ მეთანხმებით თუ მცდარი წარმოდგენა გეთანხმებით აი როგორ რაღაცა მაგრამ როგორ მე ზუსტად თხილამურებს დავდექი და ეხლა თქვა გადავირიო არა მაგრამ ჩემი უმრავლესობა ზუსტად ეგეთი რაღაც ზუსტად ეგეთია მაგრამ რო ითამაშებ და ითამაშებ რაღაც რო გამოგდის დაუშვა და ითამაშებ უკვე შეჯ სკორკარდს რო დაიჭერ და ერთმანეთს რო უწერ დადიხარ და უკვე აღნიშნავ და ეჯიბრები. აი მაშინ ხდება, აი იგზნობ რა. რატო უყვართ ადრენალინი. რატო უყვართ გოლფი ახლა ბიზნესმენებს და ასე შემდეგ. მესამე რაუნდი აქვს გოლფს? როგორც მესამე რაუნდი. მესამე კი არა. ეწოდებული. მესამე რაუნდი კი არა, მთელი დღის განმავლობაში. ანუ ვახშამს გულისხმობ. სპორტის სახეობების შემთხვევაში. ვახშამს გულისხმობ? კი, როგორია? მაგის გარეშე არ ხდება. იაპონიაში მაგალითად გინდათ აუცილებელია რომ პირველ რაუნდს რო გააკეთებ და ერთ წელს რო გახვალ 9 ჰოლს, აუცილებელია რომ დაждდე და ლანჩი. ანუ გოლფის იდეა ის არის რომ იქ არის ურთიერთობა, კი, აუცილებლად და ეს არის აი მაგარი საინტერესო თამაშია რა სიმართლე რომ ვისაც უნდა რომ მაგალითად აი ვიც დაინტერესებულია გოლფით როგორია მის პირველი ნაბიჯები სად უნდა მოვიდეს როგორ უნდა დაგეკავშირდეთ აი კაი კითხვაა ჩვენ კაია რომ თუ დიდი გოლფი აინტერესებს დაუშვათ ამ შემთხვევაში თვითონ კლუბებს დაუკავშირდეს თუმცა ვფიქრობ რომ ჯერ უნდა აღმოაჩინო ეს შენში ეს პოტენციალი უნდა იგზნო ეს მოედანი დარტყმა იცოდე დაუშვათ ჩიპინგ მე ჩვენ ახლა ესეთ მიმართულებას ვაკეთებ რომ მინი გოლფის მოედნები მოეწყობა საქართველოში სადაც იქნება ესე ვთქვათ სეტკას ბადე ხო ბადე სადაც დიდ დარტყმას ივარჯიშებს დაუშვათ გამოზდის თუ არა თუმცა ბადეში აკავებს ბადეში აკავებს ახლა არ გაფრინდეს ვიღაცას არ მოხდეს ბადეში მიზანია და ამაში ვარჯიშობს სპეციალური სატრეინინგო ბადეა იმიტომ რომ თქვენ რომ ახლა მოგცეთ კლუშკა ბურთი და მოედანს დაგაყოთ შეიძლება აი მთელი დღე იქნიო და ვერ მოარტყათ ბურთს ან ვერ აწიოთ ბურთი შეიძლება არა მე ასე გამომივიდა არა იცით რომ თითქოს ხო ადვილი ჩას არ არის ეგრე რა და ნაუშვათ ფოთინგი ივარჯიშოს ფოთინგი რომელიც ბოლოს ჩაგორება რა და ჩიპინგი ნაუშვათ სადღაც ჩავარდა ქვიშაში ასე დაბკოლებებში და იქიდან რო ვთქვა რომ ესე დანიშნულების ადგილამდე მივიდეს ანუ აწიო რა ბურთი ადგილზე რაღაცები ეს თუ ივარჯიშოს გამოდის მე ძალიან კაია რომ წავიდეს და ნამდვილ დიდ მოედანზე მოცადოს თავის ისინი თუმცა მინი გოლფიც სპორტია და რომელიც ხდება შეიძლება ოლიმპიური გახდეს ასევე ბატონ ბესარიონ ჩვენ საერთოდ გამოგვეწურა და გარდა ამისა იმდენ რამეში გამოგვიჩენია ნიჭი რომ მე დარწმუნებული ვარ აქაც
წარმატებულები იქნებიან სპორტის სამსახიობებით დაინტერესებული მოთამაშეები, თუმცა ჯერ უნდა გაჩნდეს ის სივრცეები, რომელზედაც თქვენ საუბრობდით ამდენი ხნის მანძილზე, რომ თუნდაც აი სკვერებში, საზოგადოების თავშეყრის ადგილებში გულისხმობთ აი სარეკრეაციო სივრცეებს და გაჩნდეს ასეთი ადგილები და გახდეს უფრო პოპულარული სპორტის შესახება. იხდეთ ძალიან კაია. კი, დაამატეთ და ძალიან კაია ტურიზმისთვის, მაგალითად, იმიტომ 29 მილიონი მოთამაშე ამერიკაში და მარტო 2018 წელს 70 მილიარდ დოლარზე მეტი დაიხარჯა გოლფის სხვადასხვა რაღაცეებზე. ანუ ის ტურიზმები, ვინც ჩამოდიან გოლფის სათამაშოდ, ის ტურისტები, ისინი სხვა პოტენციალი აქვთ მათ ფინანსური. კეთილი. საქართველოს გოლფის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ბესარიონ თედიაშვილი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. და დასრულდა 17 იანვრის დილის განთიადის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს საქართველოში გლოვის დღეა გამოცხადებული. ჩვენ ვეხმაურებით გუშინდელ ტრაგედიას და უსამძიმრებთ გარდაცვლილთა ოჯახებს. ასევე გამოჯანმრთელება ვუსურვოთ დაზარალებულ ადამიანებს და თითოეულ თქვენგანს გისურვებთ მშვიდობიან დღეს, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.